სამშვიდობისა პოლიტიკურ პერსპექტივებზე საუბარი ჯერ ჭირს სპექტრით და საზოგადოება ჯერ არჩევნების მეორე ტურის ეფექტის ქვეშაა. Რა შეიძლება შეიცვალოს შემდეგ არჩევნებამდე ან ვინ უნდა შეცვალოს? ეთერში პოლიტმეტრი მე ჟურნალისტი ნინო შიჟილაშვილი ვარ. არჩევნები დამთავრდა. პოლიტიკურ სივრცეში პოლუსები ადგილზე დარჩა. არჩევნების შედეგებმა დაძაბულობა ვერ განმოხდა. ხელისუფლებას სწორება უკვე 20-20-ზე აქვს. ოპოზიციას რიგ გარეშე არჩევნებზე. ხალხი ზურაბიშვილს დიდი სიამოვნებით მიულოცავ დაბადების დღეს, შვილების გაბედნიერებას, შვილიშვილების გაჩენას, მაგრამ საქართველოში არჩევნები არ ჩატარებულა. როგორი იქნება პოლიტიკური ველი უახლოეს არჩევნებამდე, მხოლოდ ისეთი, რაც ნანახი გვაქვს, თუ რამე ახალი და საინტერესო დეტალებით. შემოაღწევს თუ არა სივრცეში ვინმე პოლუსებს შორის. არსებობს თუ არა საქართველოში ამისი კაპიტალი, პოლიტიკურად და ფინანსურად. პოლიტმეტრში დღეს რა შედეგით და რა პერსპექტივით დაიხურა 2018-ის არჩევნების თავი. ინაუგურაციის ადგილი მონიშნულია თელავი, კახეთის შუაგული. საპროტესტო ტალღის მატების ფონზე თბილისში ღონისძიებების დაგეგმვა ხელისუფლებებს არასდროს უყვარდათ, სარისკოდ მიაჩნდათ, თუმცა სალომე ზურაბიშვილმა დღეს თქვა, რომ ინაუგურაციის ადგილი სხვა პრინციპით შეირჩა. საზღვარგარეთ მდებარე უბნების გარდა თელავი და რუსთავი ის ორი ქალაქია, რომელიც სალომე ზურაბიშვილმა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში წააგო. ამიტომაც შეჩერდა მისი თქმით არჩევანი სწორედ თელავზე. იყო რამოდენიმე სცენარი, მაგრამ ჩემი წინადადება იყო თელავი და ეს იმიტომ რომ მე მთელი ჩემი საარჩევნო კამპანია იყო ამ თემაზე, რომ ჩვენ უნდა რეგიონები ამოვწიოთ, რომ განვითარდეს რეგიონები. მეორე მიზეზი იყო, რატომაც მე არჩევანი გავაკეთე თელავზე და ეს არაფისთვის საწყენი არ არის სხვა რეგიონებიდან. ეს იმიტომ, რომ თელავმა არ მომცა ხმა, ეს არის ერთ-ერთი წაგებული ადგილი და მინდა რომ ამითი ვაჩვენო, რომ მე ვარ ყველასი პრეზიდენტი, თუნდაც იმ ადამიანების, რომელსაც ხმა არ მომცეს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი კი კიდევ ერთხელ აღნიშნავს საარჩევნო პროცესში გამოვლენილი დარღვევებით შეშფოთებას. დეპარტამენტის წარმომადგენელმა ბრიუსელში ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების მინისტერიალის ფარგლებში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა შემდეგი. ჩვენ მოხარულნი ვართ, რომ საპრეზიდენტო არჩევნებმა შეუფერხებლად ჩაიარა შეშფოთებულნი ვართ მრავალრიცხოვანი დარღვევებით, რომელიც არჩევნებისას ვიხილეთ, თუმცა ახლა ყურადღებით ვაკვირდებით თუ როგორ იქნება იმპლემენტირებული ახალი კონსტიტუცია და ვფიქრობ მომავალი წლის დასაწყისი საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტებისთვის ტესტი იქნება. ამ განცხადებამდე იყო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წინასწარი ძალიან კრიტიკული ანგარიშიც ყველაზე ცუდი შეფასებებით ბოლო პერიოდში ჩატარებულ არჩევნებთან შედარებით. ყველაფერთან ხდებით იმაზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, რომ ეს არჩევნები ჩატარდა თავისუფალ და სამართლიან გარემოში, რომ კანდიდატებს შორის პირველ ტურში უფრო მეტი კანდიდატი იყო და რა თქმა უნდა ორი კანდიდატი დარჩა მეორე ტურისთვის, მაგრამ ნებისმიერ ეტაპზე მათ შორისაც იყო ძალიან დაძაბული კომუნიკაცია, რაც ძაბავდა ფონს არა მხოლოდ კანდიდატებს შორის, არამედ მათ მხარდამჭერებსა და შესაბამისი პარტიების აქტივს შორის. ეს რა თქმა უნდა ჩვენ მომავალში უნდა გავითვალისწინოთ და კარგი იქნება თუ ყველა პარტია იქნება ეს მმართველი თუ ოპოზიციური პარტიები კიდევ უფრო მეტი სერიოზულობით მოეკიდებიან უწყებათა შორისი კომისიის რეკომენდაციებს. მნიშვნელოვანი და მრავალრიცხოვანი დარღვევები ნიშნავს იმას, რომ ამ მნიშვნელოვან და მრავალრიცხოვანმა დარღვევებმა გავლენა იქონია შედეგზე. აი ამას ნიშნავს და ის რომ ამ ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს დემოკრატიული რეპუტაცია გაანიავა და ძალიან გაუჭირდება ამის შემდეგ რაღაც მითიურ რეფორმების მესამე თუ მეოთხე ტალღაზე ლაპარაკი, ეს ფაქტია.
პოლიტმეტრში დღეს პოლიტიკური მხარეები და საზოგადოება დავით მათიკაშვილი, ქართული ოცნება, ზაალ უუმაშვილი, ნაციონალური მოძრაობა, ასევე დებატები, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ვატო, შაქარიშვილი, ქართული ოცნებიდან, პაატა, მანჯგალაძე, გაერთიანებული ოპოზიციიდან, ასევე ალეკო, ელისაშვილი, საკრებულოს ყოფილი წევრი და ბონდო, მძინარაშვილი, ჟურნალისტი, ასე რომ საინტერესო 2 საათი გელით იყავით ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ საუბარი ჩვენს პირველ სტუმართან, დავით მათიკაშვილთან, რომელიც ქართულ ოცნებას წარმოადგენს. მშვიდობისა ბატონ დავით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე ახლა ზუსტად 1 წუთის წინ წავიკითხე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის კრიტიკული მოსაზრება ჩატარებული არჩევნების ფონზე და საკმაოდ მძიმე მოლოდინი, რომ ეს ტესტი იქნება, ეს გაზაფხული მომდევნო უпростоრად საქართველოს ხელისუფლებისთვის. მაინტერესებთ ხარ თუ არა ამერიკის შეერთებული შტატების როგორც ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი სახელმწიფო დეპარტამენტის ღია შეშფოთებით, თქვენც შეშფოთებულნი. მოგესალმებით ნინო, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ უპრეზიდენტო მნიშვნელობის მოვლენა ხდება ჩვენს საზოგადოებაში, მაშინ როდესაც ქალი პრეზიდენტის არჩევა მოხდა საქართველოში და ვებზადებით მისი ინაუგურაციისთვის, ამიტომაც არის მთელი მსოფლიო ძალიან დაკვირვებით გვიყურებს ჩვენ ამ მოვლენების ფონზე, თუ რა ხდება საქართველოში. რაც შეეხება თქვენს კითხვას, შემიძლია სასახად გითხრათ, რომ არჩევნები ჩატარდა თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში და მიუხედავად ცალკეული დარღვევებისა, არც ერთ საერთაშორისო ორგანიზაციას კითხვის ქვეშ არ დაუყენებია ამ არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხი. სანამ სახელმწიფო დეპარტამენტი ამას იტყოდა, ნინო, მანამდე პარლამენტის თავმჯდომარემაც, ვიცე-სპიკერმაც და სხვა ლიდერებმა უმრავლესობის გააკეთეს შესაბამისი განცხადება და თქვეს, რომ ეს დარღვევები, რომელიც იქნა ცალკეული დარღვევები დაფიქსირებული, ეს არ ახალია ქართული სამართლებრივი სივრცისთვის და ჩვენ მზად ვართ ყველანაირად გავხსნათ დიალოგის კარი, მოვისმინოთ ყველა ის პრეტენზია, რომელიც საერთაშორისო და ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს ჰქონდათ და აქვთ საარჩევნო პროცესთან მიმართებაში და დავხვეწოთ კანონმდებლობა ისე, რომ 2020 წლისთვის შევძლოთ მაქსიმალურად და მოვახდინოთ ყველა ასეთი შესაძლებლობის პრევენცია, თუ კი რაიმე სახის დარღვევა შესაძლებელია განხორციელდეს მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე. აი როდესაც თქვენ ხაზგასმით ამბობთ, რომ ეს არის, აი უკაცრავად დავსვამ კითხვას, შეიძლება, როდესაც თქვენ ბრძანებთ, რომ ეს არის ცალკეული შემთხვევები, აი ამ დროს, აი ამ კონკრეტულ დასკვნაში, მაგალითად საუბარია, რომ მრავალრიცხოვანი დარღვევებია გამოვლენილი და მე ახლა აღარ წავიკითხავ კიდევ ერთხელ ჩვენო აქტიურმა მაყურებელმა და დაინტერესებულმაც იცის ძალიან კარგად ყველა იმ პუნქტის შესახებ, რაც წერია სადამკვირვებლო მისიების წინასწარ ანგარიში. ამიტომ რამდენად რეალისტურია ახლა თქვენი მხრიდან ამისი გადატანა მხოლოდ ცალკეული დარღვევების კატეგორიაში და შესაბამისად თითქოს არაუშავს ეს რომ ხდება, რაკიღა ადრეც ხდებოდა და რაკიღა სამართლებრივი სივრცე არ იყო ამისთვის მზად და 6 წლის შემდეგაც ახლა ხელისუფლებაში ყოფნის შემდეგ თქვენ ამბობთ, რომ ეს ისევ ასია. ნინო, ჩვენ ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ თვითონ პროცესს და პროცესის დასრულებას, ეს ერთი, რაც არის აბსოლუტური სიმართლე, რომ დასრულდა პროცესი, დასრულდა დემოკრატიულ და თავისუფალ გარემოში, თუმცა გეთანხმებით, საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს გარკვეული პრეტენზიები გააჩნდათ და ამ კონკრეტულ პრეტენზიებზე შესაბამისი პასუხი არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი. ნინო, ნახეთ, ჩვენ რო თვალყური მივადევნოთ საარჩევნო სისტემის განვითარებას, საარჩევნო კანონმდებლობის, ასე ვთქვათ, სრულყოფას, დახვეწას და ასე შემდეგ, 2003 წლიდან დღემდე, მაშინ როდესაც პროპორციულ სისტემაზე გადასვლას მაგალითად ოპოზიცია გვეუბნება, რომ ეხლაც გვეუბნება, რომ მოდი 2020 წლიდანვე გადავიდეთ ასეთ სისტემაზე, აი სწორედ ეს მინდა მაგალითად მოვიყვანოთ, 2003 წლიდან დღემდე ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო ის საარჩევნო სისტემა დაეხვეწა იმ დონეზე, რომ ყველა ნებისმიერი ასეთი დარღვევის პრევენციის აღკვეთა მომხდარიყო თავიდანვე. ჩვენ შევძელით და კონსტიტუციის ახალი რედაქციის, ასე ვთქვათ, მიღებისთანავე შევძელით და კონსტიტუციის ტექსტში ჩავწერეთ, განსაზღვრეთ, რომ 2024 წლიდან უკვე სრულიად პროპორციული სისტემით მოხდება არჩევნები საქართველოში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, ის მიღწევა, რაც აქამდე
აი ამ თემას ჩვენ აუცილებლად შევეხებით, რაც ეხება თვითონ ოპოზიციის მოთხოვნასაც, აი ამის გადმოტანასთან დაკავშირებით 2020 წლამდე, არა მხოლოდ თქვენთან ოპოზიციის წარმომადგენელთან შევეხები ამ საკითხს, თუმცა მანამდე მაინც მინდა რომ მივიღოთ თქვენგან პასუხი კითხვაზე, ხართ თუ არა შეშფოთებულნი იმ შენიშვნებით, რაც აქვთ საერთაშორისო მისიებს და რა შეშფოთებასაც გამოხატავენ ისინი. ჩვენ აქამდეც არაერთგზის გვითხოვს ნინო თვალშორის თქვენთან ეთერშიც თქვენს გადაცემებშიც რომ წინა საარჩევნო გარემო არ იყო ორდინალური საქართველოში წინა საარჩევნო გარემო პირველ რიგში ოპოზიციის მხრიდან იყო საკმაოდ დაძაბული და ძალადობაზე და ძალმომრევობაზე ორიენტირებული თუნდაც მისი ტექსტობრივი და ვერბალური საკითხი რაც შეეხება საარჩევნო კონკრეტულ საარჩევნო თემატიკას ის რომ ქართული მხარე იზიარებს სურვილს იმისას სრულყოფილად შექმნას კანონმდებლობა ისეთი საარჩევნო კანონმდებლობა რომელიც ასეთი ცალკეული დარღვევების პრევენციას მოახდენს ეს არის ცხადზე ცხადი აი თქვენ მაინც ამბობთ რომ ეს არის ცალკეული დარღვევები მაშინ როდესაც უცხოელი დამკვირვებლები გვეუბნებიან პარტნიორები კეთილგანწყობილები და არა ვთქვათ ოპოზიციის წარმომადგენლები გეუბნებიან რომ ეს არის მრავალრიცხოვანი თქვენ ამბობთ რომ ეს არის ცალკეული ისინი გეუბნებიან რომ არის მრავალრიცხოვანი მე ვამბობ რომ სახეობა დარღვევების არის ცალკეული ანუ ნახეთ ისეთი დარღვევები დაფიქსირდა იმაში რა ქვია საარჩევნო პროცესში რაც ადრეც ფიქსირდებოდა აქ არ არის განსხვავებული ტიპის რაიმე სახის დარღვევა აქ არის ისეთი დარღვევა რაც სამწუხაროდ საარჩევნო პროცესის ერთგვარად შემადგენელი ნაწილია და ჩვენი სურვილი და სწრაფასწორად ეგ არის რომ მოხდეს ამ კონკრეტული ფაქტების იდენტიფიკაცია და შეიქმნას ისეთი კანონმდებლობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ანუ გაახსნათ კარი მსჯელობისთვის რომ თუკი ასეთი რამ შესაძლებელია შეიცვალოს კანონმდებლობაში რაიმეს დამატების, გამოკლების ან სრულყოფის სახით, რა თქმა უნდა ეს გაკეთდეს, იმისთვის რომ შემდგომი არჩევნები იყოს იმაზე უკეთესი ვიდრე ეს იყო დღეს. თუმცა ის რომ არჩევნები ჩატარდა დემოკრატიულ თავისუფალ გარემოში, საზოგადოებას ჰქონდა იმისი სრული უფლება თავისუფლად მიეცა ხმა და გამოევლინა მისი პოლიტიკური ნება და ის რომ სალომე ზურაბიშვილმა საკმაოდ დიდი ანგარიში დამაჯერებლად დაამარცხა მისი მოწინააღმდეგე ეს არის ფაქტი ნინო და ამას არ უარყოფს არავინ. ამას ადასტურებს ეს არის ფაქტი რომ ყველა მაგიარ არჩევნების შედეგი და სხვა შორის ამ დრომდე არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც თქვა ოპოზიციის მიერ გაკრიტიკებული ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური არჩევნებიც 2008 წლის საპრეზიდენტო ვინმეს თქვა დაეყენებინა მისი შედეგი ეჭვის ქვეშ, ასეთი რამ არ მომხდარა. ღმერთმა დაგვიფაროს ასეთი რამისგან იმედი არც მოხდება ამ ქვეყანაში. ჩვენ უბრალოდ ახლა მსჯელობთ იმაზე, რომ მაგალითად იყო ისეთი ტიპის შენიშვნები, რომელიც მაგალითად პირადი მონაცემების შეგროვებასთან და კენჭისყრის დღეს ამორჩეულთა ხმებზე კონტროლის თემასთან დაკავშირებით ამბობდა, რომ დაშინების საფუძველი იყო ეს. მაგალითად, რომ აქ უპრეცედენტო მასშტაბის მოსყიდვაზე იყო საუბარი, რაც ადრე არ ყოფილა, მაგალითად 600,000 მოქალაქისთვის ვალების ჩამოწერის თემა მაქვს ხედულობაში, მე კი არა სადამკვირვებლო მისიებს აქვს ხედულობაში. მოკლედ, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მაინც მინდა მივიღო პასუხი. უნდა იყოთ თუ არა შეშფოთებული ხელისუფლება და უნდა ღილავდეთ თუ არა ამ ტიპის დასკვნების გამო. დინო რაც საკითხებზე თქვენი ლაპარაკეთ, აი თვითოულზე შეგვიძლია ცალ-ცალკე ასე ვთქვათ ვისაუბროთ და ცხადია თქვენს კითხვაზეც პასუხი უნდა გაეცეს ამ კითხვას. ახლა რეალურად სიებზე როდესაც ვსაუბრობთ, მაგალითად სიების პარტიებისთვის გადაცემის საშუალებას იძლევა საარჩევნო კანონმდებლობა. შესაბამისად, თუკი კანონმდებლობა ამის საშუალებას იძლევა და ეს უკანონო არ არის, ამის განხორციელებას ახდენდა აბსოლუტურად ყველა მონაწილე მხარე საარჩევნო პროცესის პარტიებს გულისხმობ. Ჩუკი ჩვენ შევხედავთ ამას, დავინახავთ ამაში პრობლემას და იგივეს გვეუბნება საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები, ჩვენ რა თქმა უნდა უკვე კანონმდებლობის დონეზე უნდა მოვახდინოთ ამისი იმ სახით დახვეწა, რომ ეს კანონმდებლობით იყოს აკრძალული და აღარ შეეძლოს პარტიებს ამის გამოყენება. მანამ სანამ არის კანონმდებლობაში ასეთი დაშვება, ცხადია რომ პარტიები ამას იყენებენ. შესაბამისად, და ისევ მივდივართ იმ მომენტამდე, თქვენს კითხვას აუცილებლად პასუხი უნდა გავცეთ და ვამბობთ ჩვენ ესეთ რამეს, რომ საარჩევნო სივრცეში თუ კი რამ შესაძლებელია და დაიხვეწოს, გაუმჯობესდეს, ამაზე არათუ წინააღმდეგია პირიქით, ქართული ოცნება არის აბსოლუტურად მზად და ღია დიალოგისთვის და კარს შესაბამისად ამისთვის აღებს. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვიმჯობოთ, რომ ჩვენ ყურად ვიღებთ ყველა იმ შენიშვნას, ყველა იმ რეკომენდაციას აუცილებლად, რომელიც საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების, ჩვენი პარტნიორი ქვეყნების, ჩვენი მეგობრების მხრიდან არის, ასე ვთქვათ, გაცემული ჩვენ
ჩვენი მისამართით. ანუ კარს აღებთ ამ მოლაპარაკებებისთვის, ანუ შეშფოთებულნი, მაინც ეს მაქვს კითხვა მთავარი თუ კარს აღებთ აი ესე მაინც ყოველ შემთხვევაში ვალის მოხდისთვის რომ ვინმე მართვას რომ ხელისუფლება მზად არ არის ამის გასაკეთებლად და ჩვენ ახლა გადავალთ ბუნებრივია მოთხოვნებზე ოპოზიციის. მესმის ცოტა უფრო ემოციური ასე ვთქვათ პასუხია მე ვფიქრობ რომ შეშფოთება არ არის აქ მთავარია საქმის ბოლომდე მიყვანა იმ კუთხით რომ საარჩევნო კანონმდებლობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ გამოვლენილი არსებული ამ ნიუანსებიდან გამომდინარე მიცემული შენიშვნებიდან გამომდინარე სადაც რამ არსებობს ისეთი ჩანაწერი რომლის შეცვლა გამოსწორება სრულყოფა არის შესაძლებელი და ეს დაგვანახა პრაქტიკამ, ემპირიულმა გამოცდილებამ, ვინმე ცხადია, რომ ჩვენ ადეკვატური ნაბიჯი უნდა გადავდგათ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, მე რომ ვამბობ ცალკეულ დარღვევებზე, აქ რაოდენობაზე, აქ არის სახეობაზე დარღვევის, შესაბამისად, ასეთი სახის დარღვევა, თუ კი ეს დარღვევა იყო ყოველთვის თანამდები პროცესი ქართული საარჩევნო სივრცის და ჩვენ თუ მივედით იმ მოცემულობამდე, რომ შევძლოთ ამ ყველა პრობლემის იდენტიფიკაცია და სრულყოფა კანონმდებლობის ისე რომ ხვალდაზე ეს აღარ განმეორდეს, ცხადია, ეს იქნება ძალიან კარგი. კარგი და ბოლო კითხვას დაგისვავთ ამ თემაზე. მაინც ეს გასაოცარი დემოკრატიის მოლოდინში ვართ ხომ ჩვენ მაინც რაკიღა დაგვირდნენ ამას. მივიღეთ რეალობა, როდესაც გვეუბნებიან რომ მომავალ წლის დასაწყისი საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტებისთვის ტესტი იქნება. აი გააზრებული გაქვთ თუ არა პარტნიორების მხრიდან ამ ტიპის მინიშნებები? რას ნიშნავს ეს? საქართველოს რეგიონში არის გამორჩეული ქვეყანა ნინო დემოკრატიის კუთხით, ამას ადასტურებს და ხას უსვამს აუცილებლად აბსოლუტურად ყველა ჩვენი პარტნიორი, მიუხედავად იმ შენიშვნებისა, მიუხედავად იმ დასკვნებისა, რადგან არის საუბარი, ცალსახად ხაზგასმულია, რომ ქვეყანა საქართველოს რეგიონში წარმოადგენს ამ კუთხით ლიდერს. ჩვენთვის, ჩვენი ხელისუფლებისთვის, ქართული ოცნებისთვის ეს არის ამოსავალი წერტილი, ბოლომდე იქნას დაცული ყველა ის პრინციპი და პრიორიტეტი, რომელიც სწორედ ამ ძალიან მნიშვნელოვან თეზას უკავშირდება. ცხადია, ჩვენ ვაკეთებთ აბსოლუტურად ყველაფერს და გავაკეთებთ აბსოლუტურად ყველაფერს იმისთვის, რომ მართლაც ეს საქართველოს და ქართული ხალხის ისტორიული მიზანი ევროპულ ოჯახში გაერთიანების აღსრულდეს. ამას დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების გარეშე, დემოკრატიული სვლის გარეშე ცხადია ამ ყველაფერს ჩვენ ვერ მივახცევთ. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ამ კუთხით კეთდება აბსოლუტურად ყველაფერი. კიდევ ერთხელ ხაზი შემიძლია გაუსვა, რომ არაერთ შესაბამის ჩანაწერში, არაერთ მითითებაში, რომელიც თუნდაც სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ არის გაცემული აქამდეც, ეს ყველაფერი არის ცალსახად განსაზღვრული და ხაზგასმული. ასე რომ ცხადია, ყველაფერი ძალიან კარგად ვარ გააზრებული, ძალიან კარგად გვესმის პასუხისმგებლობა მმართველი გუნდის იმისა, რომ ქვეყანა დემოკრატიული განვითარების გზით დიახ 2020 წელს შემდგომ უკვე ჩატარებული არჩევნებით კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი უნდა გადადგას ცხადია დემოკრატიისკენ და ევროპისკენ. კარგით, აი 2020 წლის არჩევნები რა მოთხოვნები აქვს ოპოზიციას და თქვენ ამბობთ რომ ხსნით კარს ამ მოთხოვნებზე სასაუბროთ, აი ამ შეშფოთების საფუძვლებზე სასაუბროთ. მთავარი მოთხოვნა არის მოდი გამოვყოთ ცვლილების თვალსაზრისით ორი. ეს არის ერთი საარჩევნო სისტემაში იმ მიმართულების ცვლილება რომ პროპორციულ სისტემაზე 2024-მდე მოხდეს გადასვლა, უკვე 2020-ში და მეორე არის არჩევნო კომისიების დაკომპლექტება. იქ მესამე მოთხოვნაც არის რიგარეში არჩევნები, ამას მოგვიანებით დავუბრუნდეთ. მაინტერესებს, რაზე სასაუბროთ ხართ ამ ორიდან მზად? თუ ხართ საერთოდ რომელიმეზე სასაუბროთ მზად? ნიდო მე უნდა ისტორია აუცილებლად გაგახსენოთ თქვენ და საზოგადოებას კიდევ ერთხელ გავახსენო ის თუ რა პრეისტორია ქონდა არჩევნების პროპორციული წესით 2024 წელს დანიშნას, ანუ ამ ჩანაწერის გაჩენას კონსტიტუციაში და ეს მინდა გაგახსენოთ ასეთი რაკურსით 2003 წლიდან მას შემდგომ რაც ხელისუფლებაში მოვიდა ნაციონალური ხელისუფლება გახდა დომინანტი ძალა საქართველოში სულ მიდის იმაზე საუბარი, სულ მიდიოდა საუბარი მსჯელობა რომ საარჩევნო კანონმდებლობა დახვეწილიყო და აუცილებლად გადასულიყო ქვეყანა პროპორციულ სისტემაზე. ეს ვერ შეძლო ნაციონალურმა მოძრაობამ, ვერ შეძლო კი არა, არ შეძლო. მერვე მოწვევის საქართველოს პარლამენტმა 2012 წლის შემდგომ, მაშინ როდესაც სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია მუშაობდა, იქაც აი ესე პირდაპირ იდგა საკითხი, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ოპოზიცია, ანუ ნაციონალური მოძრაობა მერვე მოწვევის პარლამენტში მხარს დაუჭერდა იმ პროექტს კონსტიტუციის
არის უკვე 2020 წლიდან პირდაპირ ჩანაწერი არსებობდა, რომ შევიდოდა ძალაში რეგულაცია, რომელიც განსაზღვრავდა, რომ ერთიანი სრულად პროპორციული წესით უნდა ყოფილიყო არჩევნები. 2000 ანუ მე-9 მოწვევის პარლამენტმა და სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიამ, რომლის წევრიც ასევე ვიყავი მე, შემიძლია პირდაპირ გითხრათ ზუსტად ის, რაც საკუთარი თვალით მაქვს ნახე, ასევე განსაზღვრა პირველად პროექტში, რომ 2020 წლიდან უნდა ყოფილიყო პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. თუმცა, მიუხედავად ამისა, თქვენ გახსოვთ, რომ თვითონ უმრავლესობის გუნდის შიგნით იყო ამ კუთხით პრობლემა, იყო გარკვეული ესე იგი ჯგუფი ადამიანების, ვისთვისაც ეს იყო მიუღებელი, შესაბამისად დადგა საკითხი შემდეგი სახით, რომ თუ კი ოპოზიცია ამ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებას და კონსტიტუციის ხარს დაუჭერდა კონსტიტუციის პროექტს, მაშინ ეს პირველადი ვერსია შესაძლებელია ყოფილიყო ასე ვთქვათ 2020 წლიდან და მიგვეღო უკვე. მაგრამ მათ მხარი არ დაუჭერეს, ნინო. მათ მხარი არ დაუჭერეს, იმიტომ რომ უნდა აუცილებლად მიკერილიყო იარლიყი ამ კონსტიტუციისთვის, რომ ეს არის ერთპარტიული კონსტიტუცია. ეს ჰქონდათ მათ მიზანი. თუმცა ბატონო დავით, თქვენ შეგეძლოთ, რომ ეს უმრავლესობა გაქვთ და ეს გაგეკეთებინათ თქვენითაც, ხომ, მხარდაჭერის გარეშეც. აქ პოლიტიკურ დებაზეა საუბარი, როცა თქვენ ამბობთ, ნახეთ, როცა თქვენ ამბობთ, რომ ყოფილმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო, კი არა, არ შეძლო. ახლა მე რატომ არ შემიძლია გითხრათ თქვენ, რომ თქვენ განა ვერ აკეთებთ, არამედ არ აკეთებთ, ხომ? მაშინ ეს სტანდარტი თქვენზე ვრცელდება. რეალურად არ გაკეთებულა, ამაზეა საუბარი. 2020 წელს ჩვენ გვექნება ისევ ისეთი არჩევნები, რომელიც ვერ იძლევა კონკურენტუნარიანი შედეგის და პოლიტიკური სპექტრის სრულად პარლამენტში ასახვის შესაძლებლობას. ამაზეა საუბარი. თქვენ რისთვის ხართ ახლა მზად? კი ბატონო, იყო ვთქვათ, შეიძლება ამ დებატებში მე თქვენთან ვერ შემოვალ ახლა და არც ვარ ამისთვის მზად მართალი გითხრათ, ვინ რა პოზიცია გამოთქვა მაშინ საკონსტიტუციო კომისიის სხდომებზე, მაგრამ ის იყო. აი ახლა ეს მოცემულობა გვაქვს. დღეს რისთვის ხართ მზად? განსხვავება არის სხვა რამეში, ნინო. განსხვავება ნაციონალურ მოძრაობასთან არის ის, რომ მათ არ სურდათ და არ გააკეთეს ეს ცვლილება, ხოლო ქართულმა ოცნება გააკეთა ეს ცვლილება. ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდგომ შედის ზალაში ახალი რედაქცია კონსტიტუციის, სადაც პირდაპირ შავით თეთრზე წერია, რომ 2024 წლიდან საქართველოში იქნება სრულიად პროპორციული წესი არჩევნებისა. ეს არის ძალიან დიდი განსხვავება. ეხლა თქვენ რომ საუბრობთ იმაზე, კომისიაზე ვინ დაუჭირა მხარი და ვინ არა, სწორედ ასეთი წვრილმანი ნიუანსებიდან გამომდინარეობს უკვე შემდგომ ისნება, რომელიც პარლამენტში სესიაზე გამჟღავდება. ჩვენ პარლამენტზე გვაქვს ნინო საუბარი, აქ არიან ადამიანები, რომლებიც მსჯელობენ, რომლებსაც აქვს თავისი შეხედულებები. ახლა ნაციონალური მოძრაობისთვის ცხადია, ძნელია იმის გაგება და წარმოდგენა, რომ გუნდის შიგნით შეიძლება რაღაცა სხვადასხვა აზრი არსებობდეს, იმიტომ რომ კარგად გვახსოვს ჩვენ როგორ იმართებოდა პარლამენტიც მათ შორის იმ წლებში. ქართულ ოცნებაში ეს ასე არ არის. იყო განსხვავებული მოსაზრება და ამ განსხვავებულ მოსაზრებას თუ კი მხარდაჭერა გვერდიდან არ ექნებოდა, ცხადია რომ ეს ისე ვერ განხორციელდებოდა, როგორც ეს იყო თავდაპირველ რედაქციაში, მაგრამ ქართულმა ოცნებამ შეძლო ის, რაც კიდევ ერთხელ გეუბნებით, ვერ შეძლო და არ შეძლო არც ერთმა ხელისუფლებამ და არც ერთმა პარლამენტმა. თუმცა დროში ჭიანურდება ეს ბატონ დავით. ნახეთ, რატომ თქვენც მიგაჩნიათ უკაცრავად აი ჩაგეკითხებით შეიძლება. ვერ გაიგებთ. კი ბატონო, მაგრამ თუ თქვენც მიგაჩნიათ რომ ეს კარგი ჩანაწერია, რომ პოზიტიური პროცესია, რომ ეს საჭიროა, რატომ უნდა გადავდოთ ეს 4 წლის შემდეგი პერიოდისთვის და რატომ არ უნდა გაკეთდეს ეს ახლავე 2020-ისთვის? აი ეს კითხვა ბუნებრივია არსებობს და მეც ვსვამ ამ კითხვას. კიდევ ერთხელ შემიძლია გითხრათ ის, რომ 2020-თვის და 2024 წლისთვის რა სისტემაც არის არჩევნების, ეს არის განსაზღვრული, დადგენილი და გადაწყვეტილება მიღებული კონსტიტუციაზე მხარდაჭერის დროს. ამავდროულად მინდა ხაზი გავუსვა შემდეგს. იმისთვის, რომ 2020 წელს იყოს დემოკრატიული, მაქსიმალურად დემოკრატიული გარემო, ერთჯერადად 3%-მდე მოხდა ბარიერის დაწევა და ასევე ბლოკში გაერთიანებაც შეუძლიათ პარტიებს და ისე მიიღონ მონაწილეობა 2020 წლის არჩევნებში. ეს სწორედ იმიტომ გაკეთდა, რომ 2024 წლის არჩევნები იქნება პროპორციული თლიანი წესით, ხოლო 2020 წლის არჩევნები ისევ იქნება შერეული წესით. ანუ ის პრობლემა, რა პრობლემაც თქვენ ახლა განაცხადეთ, ფაქტიურად ამ ისა ქვია პროცენტის დაწევით და ბლოკების თემის შემოტანით ეს მოკლედ მე რას ვარკვევ ბატონ დავით ახლა თქვენთან. ნახეთ, რა მაინტერესებს პირველ რიგში, აზრი არ აქვს ამ თემაზე საუბარს, ანუ ოპოზიციის ამ მოთხოვნებიდან ერთი
აპრიორში შეუსრულებელია სავარაუდოდ ხომ ეს არის რიგ გარეშე არჩევნები, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ასე ჩანს, რჩება ორი, რომელზეც მათ უნდათ საუბარი და სხვა შორის მათ უკან არის დაახლოებით 800,000-მდე მოქალაქე, ხომ ეს ფაქტია ბოლო არჩევნებმა აჩვენა. აი რას ეუბნებით მათ რომელთა ახლა აი ამ განცხადებებშიც, მოთხოვნებშიც აკუმულირებულია ქვეყნის საკმაოდ დიდი ნაწილის მოსაზრება. ამ თემებზე საერთოდ არ საუბრობთ, ხომ? ასე გამოდის. აზრი არ აქვს ამ თემებზე საუბრის დაწყებას. ნინო, ქვეყანა უნდა იმართებოდეს და იმართება კანონებით და კონსტიტუციით. თუ კი ჩვენ ამოვარდით საკონსტიტუციო ჩარჩოებიდან, ეს ყველაფერი ქაოსის და ანარქიის მომასწავლებელია. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ხანდახან აი წლების განმავლობაში ჩვენ ცოტა სხვანაირად გვესმოდა ამ ყველაფრის აღქმა და ფიქრობდით, რომ ეს კანონიც და კონსტიტუციაც უნდა მოვირგოთ ისე, როგორც ჩვენ გვინდა. ეს ასე არ არის. საქართველოში მოქმედებს კონსტიტუცია და კანონი, რომელიც ამბობს, რომ 2020 წელს იქნება არჩევნები. როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ოპოზიციას გააჩნია მისი მხარდამჭერების სახით შესაბამისი ლეგიტიმაცია, ეს არის დემოკრატიის მიღწევა და დემოკრატიის ღირებულება კიდე ის არის, რომ უმრავლესობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება სრულდება და უმცირესობა ემორჩილება უმრავლესობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას დემოკრატიულ სივრცეში. ეს ასეა ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში, ის კი არა 1% და 9% შესაძლებელია რომელიღაცა პარტიამ ან კონკრეტულმა პირმა მოიგოს არჩევნები, იგივე ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითს გაგახსენებთ პრეზიდენტის არჩევნების და ის ერთი კაცი პრეზიდენტი ხდება მთელი ხელისუფლების ასე ვთქვათ მატარებელი, ხოლო წაგებული მხარე მიდის სახში. ჩვენ ახლა ანაბანაზე ვსაუბრობთ, მაგრამ მე არ ვამბობ. ჩვენ ახლა აქ სალექციო კურსისთვის უკაცრავად, მაგრამ არ ვარ დემოკრატია რას ნიშნავს? სწორედ უმცირესობის მოსაზრებების მაქსიმალურად გათვალისწინებაც არის დემოკრატიული პროცესის ნაწილი. მე მაინტერესებს, რამდენად არის ხელისუფლება მზად ამ ორ თემაზე საუბრისთვის. ნინო, იმისთვის რომ პოლიტიკურმა ძალებმა განაცხადონ საკუთარი უფლებების, სურვილების, პოზიციების შესახებ, ამისთვის კონსტიტუციით არის მოცემული არჩევნები. ეს ერთადერთი, სადაც შეიძლება ამისი განცხადება და უпростоრად რეალიზება, განცხადება ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება, რეალიზება ეს არის არჩევნები. თუ კი არჩევნები არ ჩატარდა, ამის რეალიზებას ისინი ვერ მოახდენენ. არჩევნები უნდა ჩატარდეს 2020 წელს. არსებობს 2 წელიწადი იმისთვის, რომ პარტიები მოემზადონ არჩევნებისთვის. ჩვენ როცა საუბრობდით იმაზე, რომ მაგალითად ბარიერი 3%-დან 5%-ზე უნდა იყოს აწეული და ბლოკები არ უნდა არსებობდეს, საუბრობდით სწორედ იმაზე, რომ პარტიები უნდა იყვნენ ძლიერნი, პარტიები უნდა გაძლიერდნენ იმისთვის, რომ შეძლონ მხარდაჭერების მობილიზაცია, განახორციელონ და საკუთარი უფლებების რეალიზაცია და შეხედულებების რეალიზაცია არჩევნებამდე. გასაგებია, მე მივიღე პასუხი, რომ ამ წელი განმარტებიდან, რომ ამაზე საუბარს უმრავლესობა არ აპირებს. ამ ორ თემაზე. ჩვენ ვაპირებთ საუბარს საარჩევნო კანონმდებლობაში არსებულ ისეთ ნიუანსებზე, რომელზედაც შესაბამის, ასე ვთქვათ, მითითებას, განცხადებას აკეთებენ ჩვენი საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები და ჩვენი პარტნიორები, აუცილებლად სწორედ იმ მოცემულობიდან ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, რაც ჰქონდა არჩევნებზე, თუ კი მოხდება შესაბამისი პრობლემატიკის იდენტიფიკაცია და ამ კუთხით გაუმჯობესდება კანონმდებლობა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელი და ამისთვის მზად არის ქართული ოცნება, ცხადია, მაგრამ ეხლა ნუ რაღაც არასერიოზულ თემებზე, ვადამდელ არჩევნებზე და იმ საკითხზე, ნინო, რომელზედაც წლების განმავლობაში ოპოზიციას არაერთ გზის პირდაპირ თვითონ შეეძლო გადაწყვეტილების მიღება ჯერ და არ მიიღეს, შემდგომ მხარი დაეჭირა გადაწყვეტილებაზე, რომ ერთიანი პროპორციული სისტემა ყოფილიყო და ასეთი გადაწყვეტილებაც არ მიიღეს, აი ასეთ საკითხებზე, სადაც კონსტიტუციურ დონეზე მიღებულია უკვე გადაწყვეტილება და ეს არის არა მარტო ქართული ოცნების პირდაპირ შემილია, ნინო, გითხრათ, უკაცრავად 2 წუთი და დავასრულებ, ეს არის ჩვენი ქვეყნის მიღწევა. ჩვენ რო 90-იანი წლებიდან დღემდე უყურებთ სიტუაციას, ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო კი არა, არ გააკეთა ის, რომ შემდგომი არჩევნები ყოფილიყო პროპორციული, ერთიანი პროპორციული სისტემით. ეს მხოლოდ პროპორციული სისტემით, ეს მხოლოდ და მხოლოდ შეძლო ქართულმა ოცნებამ და ეს დანაპირები კი არ არის. 2024 წელს ეს პირდაპირ წერია. რომელიც ამოქმედება ძალიან მალე, რომ ეს შედის ძალაში. თუ შეიძლება მითხრათ, მაინც ბოლოსკენ რა გაკვეთილი მიიღო ხელისუფლებამ ამ არჩევნებიდან?
ხელისუფლება მიიღო შესაბამისი გაკვეთილი, ამაზე ჩვენ არაერთგზის ვისაუბრეთ და ერთხელ კიდე გეტყვით. რატომ გეკითხებით, იცით, აი მაგალითად რომ ისაუბრეთ სხვადასხვანაირი ტიპის საუბრები, აი კახაკალაძემ თქვა, ასე უპასუხა, ანუ ძალიან არასერიოზულად აღიქვა საერთოდ რაიმე გაკვეთილზე საუბარი ამ პროცესში. მაინტერესებს ეს საერთო განწყობაა თუ ეს ცალკეული პირების განწყობაა. არის თუ არა სერიოზულად აღსაქმელი გაკვეთილები პირველ ტურში, ვთქვათ, შედეგი რაც დაიდო, შემდეგ უკვე ეს შენიშვნები რაც მეორე ტურის შემდეგ დაიდო. მაინტერესებს არის თუ არა ეს ძალიან ყურადსაღები გაკვეთილები თქვენთვის. ცხადია ხელისუფლების პრიორიტეტი და ამოსავალი წერტილი ეს არის საზოგადოება და საზოგადოებაზე ზრუნვა. აი სწორედ ის გაკვეთილი მივიღეთ ჩვენ ქართულმა ოცნებამ, რომ უნდა იყოს ჩვენს საზოგადოებასთან, მის თვითოეულ მოქალაქეებთან მუდმივი კომუნიკაცია და მათ პრობლემებზე ზრუნვა. დაშორება საზოგადოებისგან იწვევს იმ შედეგს, რა შედეგიც იყო პირველ ტურში, რომ არ მოხდა დიდი, ანუ მაქსიმალური ოდენობით იმ ასე ვთქვათ, მოცემულობით გამარჯვება, რა მოცემულობასაც ქართული ოცნება ელოდებოდა. ეს მოხდა ჩვენ დავამარცხეთ პირველ ტურში ქართული ოცნების მიერ ხარდაჭერილმა კანდიდატმა დაამარცხა პირველ ტურში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, მაგრამ ეს არ იყო ის იმხელა პროცენტი, რომელიც რეალობას ასახავდა. აი მეორე ტურში რეალობა ასახა იმ შედეგმა, რაც დაიდო და საზოგადოება ხელისუფლებამ ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რომ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დაშორდეს საზოგადოების გულისცემას მათ პრობლემებზე და ამ პრობლემების მოგვარებაზე უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ორიენტირებული. ეს არის ის გაკვეთილი პირველ რიგში, რომელიც ჩვენ ამ არჩევნების შემდგომ მივიღეთ. და ბოლოს კიდევ ერთი კითხვა დამრჩა სალომე ზურაბიშვილისთვის უთქვავს ბიძინეევანიშვილს, რომ არანაირი ვალდებულება ოცნებასთან არ აქვს ხარდაჭერის სანაცვლოდ. მაინტერესებს გუნდის განწყობა, აი რა დოზით მის დამოუკიდებლობის რა დოზისთვის ხართ მზად ამ კითხვას სვავ ყოფილ პრეზიდენტთან გუნდის დამოკიდებულებისგან გამომდინარე, ამ გამოცდილებიდან გამომდინარე. აი ძალიან გულწრფელად გეუბნებით ნინო, რომ ეჭვიც არ მეპარება იმაში, რომ სალომე ზურაბიშვილი იქნება მართლაც დამოუკიდებელი პრეზიდენტი. მის ესეთი ხასიათის ადამიანია, შეუძლებელია მისი ასე ვთქვათ მართვა და წარმართვა რაღაც გარკვეული მომენტი, ხა რაც საკუთარი გამოცდილებით ვიცი და 2 წელი ერთად ვიმუშავეთ პარლამენტში, ვიცით რომ ქალბატონი სალომე საკმაოდ ესეთი ხასიათის მატარებელია, მკაცრი ხასიათის მატარებელი და დამოუკიდებელი ხასიათის მატარებელი ადამიანია, შესაბამისად მისი მართვა ფაქტიურად შეუძლებელია. ამაში მე ღმად ვარ დარწმუნებული, რომ რაც ითქვა თქვენს მიერ ეს არის სრული სიმართლე. ჩვენ ნახავთ ამას, თქვენც დაინახავთ ამ ყველაფერს, ნინო და საზოგადოებაც ცხადია დაინახავთ. მადლობა დავით მათიკაშვილს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ჩვენ სტუდიაში უკვე მზად არიან ჩვენი სტუმრები დებატებისთვის. წარმოგიდგენთ მათ შემადგენლობას: ვატო, შაქარიშვილი, ქართული ოცნება, პაატა, მანჯგალაძე, გაერთიანებული ოპოზიცია, ალეკო, ელისაშვილი, საკრებულოს ყოფილი წევრი, ასევე ჟურნალისტი ბონდო, მძინარაშვილი. ჩვენ დავბრუნდებით ამ შემადგენლობით რეკლამის შემდეგ. ახალი პრეზიდენტის ლეგიტიმაციის საკითხი ასე სვამს თემას, ასეთ მოთხოვნას აყენებს ოპოზიცია ამ ეტაპისთვის, ამბობს, რომ საჭიროა ვადამდელი არჩევნები რამდენიმე სხვა მოთხოვნასთან ერთად. ეს იქნება დღეს ჩვენი მეორე ბლოკის მთავარი სასაუბრო თემა. ვატო, შაქარიშვილი, ქართული ოცნება, პაატა, მანჯგალაძე, გაერთიანებული ოპოზიცია, ალეკო, ელისაშვილი, საკრებულოს ყოფილი წევრი, ბონდო, მძინარაშვილი, ჟურნალისტი. სამშვიდობისა ბატონებო, მადლობა, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდით ბატონ პაატა, თქვენ დავიწყებ. ეს მოთხოვნა რას ეფუძნება? რა რეალობას ხედულობაში მაქვს ერთი კონკრეტული მოთხოვნა ვადამდელ საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით, რასაც ბუნებრივია საფუძვლად აქვს ის, რომ თქვენ არ აღიარებთ ახალი პრეზიდენტის ლეგიტიმაციას, მაშინ როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციები მიუხედავად მწვავე კრიტიკისა ასე საკითხს არ სვამენ. კი ბატონო, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს. საერთოდ არჩევნები არსებობს იმისთვის, რომ თქვათ არსებობდეს შესაძლებლობა ხალხმა თავისი წარმომადგენლობის მეშვეობით განახორციელოს ხელისუფლება, ხო? როცა ვიჩვევ თქვათ ამ შემთხვევაში პრეზიდენტი არ არის თქვათ სახელმწიფოს მეთაური, ჩვენ შემთხვევაში არის თქვათ სახელმწიფოს მეთაურია, უბრალოდ არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური. ამ შემთხვევაშიც ქართული ხალხის ნება უნდა იყოს იმის ადეკვატურად ასახული, რასაც
მისცემენ ხმა. ამისთვის აუცილებელი პირობა არის, რომ სამართლიანი და თავისუფალ გარემოში ჩატარდეს არჩევნები. თუ ავიღებთ თქვათ იმ შესაძლებლობას და ამაზე არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის თქვათ დასკვნა ვნახეთ ჩვენ ბოლო პერიოდში, რომ გაუარესებულია ამხრივი ვითარება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის შეფასება, რომელიც ამბობს პირდაპირ, რომ მრავალმხრივი დარღვევები დაფიქსირდა, რომელიც საერთო ჯამში თვისობრივად და ხარისხობრივად ახდენს არჩევნების შედეგზე, ხო? ჩვენ ვამბობთ, რომ გამოვლენილი დარღვევებით რაც ხარისხობრივი და რაოდენობრივი მაჩვენებლებით ის რომ არ იყო თავისუფალი და სამართლიანი გარემო მხედველობაში მაქვს საარჩევნო კანონმდებლობა ხო და ის დარღვევები ის ზემოქმედება რაც ხდებოდა უბნებზე და არჩევნების დარღვევები არ ფიქსირდება მხოლოდ არჩევნების დღეს ორი პერიოდი აქვს ამას არჩევნებამდე პერიოდი და არჩევნების დღე კი ბატონო გასაგები ხარ თქვენი ლოგიკა საითაც მიდიხართ იმიტომ რომ ეს ჩვენ აუდიტორიასაც მოსმენილი აქ არ ერთხელ მაგრამ რეალიზმის ფარგლებში ირჩევით თუ არა როდესაც ვადამდელ არჩევნებს არა რა თქმა უნდა თუ ხალხის ნება არჩევნების გზით ანუ არ არსებობს ქვეყანაში შესაძლებლობა იმის რომ დემოკრატიული თავისუფალი არჩევნების საშუალებით არსებობდა შესაძლებლობა ხელისუფლების ცვლილების, მაშინ ჩვენ რა დაგვჩენია? სამი მოთხოვნა აქვს ხო გაერთიანებულ ოპოზიციას და კიდევ უფრო დღეს შექმნილ საკოორდინაციო საბჭოს. პირველი, საარჩევნო სისტემის სრულყოფა, საფუძვლიანი ცვლილებები. ასევე თავარი მოთხოვნა არის, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა, რომელიც საპარლამენტო რომელზეც ახლა ჩვენ გითხრა რომ როლოსებს ერთ-ერთმა წარმომადგენელმა მოგონებრივად თქვენ ოპონენტის გიპასუხოთ თავად მაგრამ გითხრა რომ ეს ვერ განიხილება იმიტომ რომ კონსტიტუციის ჩარჩო და ხოსს ნიშნავს კონსტიტუციის ჩარჩო და ესეთ კონსტიტუცია ხალხისთვის არსებობს და არა სახელმწიფო და ხალხი კონსტიტუციის ანუ თუ ხალხის ნება იქნება და თუ შევთანხმდებით ყველაფრის გადახედვა არის შესაძლებელი და აქ ხელისუფლება ყველაზე ზუსტია ზუსტად მაგ პროპორციულის ნაწილში როცა ამბობენ რომ ეს კარგია პროპორციული სისტემა მაგრამ არა 2020 წელს არამედ კარგია 2024 წელს ხო ეს აბსურდული არგუმენტაცია აქვს და ჩვენ ვამბობთ საარჩევნო სისტემა პროპორციულ სისტემაზე გადასვლა და ვადამდელი არჩევნები იმისთვის რომ ადეკვატურად იყოს ხალხის ნება ასახული იმისთვის რომ ქვეყანის განვითარება თქვა დემოკრატიულ ჩარჩოში ვითარდებოდეს და ხალხის ნება იყოს ზუსტად ისე ასახული როგორც ამას ხალხი გადაწყვეტს დღეს რა რეალობა გვაქვს ჩვენ 2016 წელს საპარლამენტო არჩევნებზე ქართულმა ოცნებამ მიიღო 48% და მის წინააღმდეგ ხმა მისცა 52%-მა და დღეს ხედავთ რეალობას რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ქართულ ოცნებას ეს არის ქართველი ხალხის ნების ადეკვატური ასახვა სწორედ ამ გაუარესებამ ამ პროცესმა შექმნა ის რეალობა რომელშიც ჩვენ დღეს ვართ რომ გასული ვართ ფაქტიურად კონსტიტუციის ჩარჩოდან იმიტომ ქვეყანაში არ ტარდება არჩევნები აი წუხილების სახეზეა ბატონო ვატო და რამდენად არის მზად ხელისუფლება რომ ამ წუხილების ნაწილი მაინც აქციოს რეალობად გასაგებია რომ ვადამდელ არჩევნებზე ალბათ თქვენ ერთმნიშვნელოვანი უარ სიტყვით ასეთ ჩანს ყოველ შემთხვევაში მაგრამ სხვა ნაწილები რამდენად შეიძლება იყოს განხილული საღამოშვიდობის მისალები ტელემაყურებელს თქვენ სტუმრებს ვიტრაჟებს მიყვება ბატონ ალეკოს და ბატონ ბონდოს ეხლა რაც შეეხება წუხილებს მე ვფიქრობ დღეს ვითარებაა როდესაც ჩვენ გვჭირდება ციუგონებაზე ანალიზი იმაზე უფრო მეტად ვიდრე ცხელთავებში მოხარშულ რაღაც რევანშისტულ გეგმების განხილვაზე დროის დახარჯვა და რაღაცა აბსურდული წინააღმდეგობები და ბრალდებები. ეს ანალიზი კი ზოგადად ეს მარტივად რო თქვა და ორი წინადადებით ესეთია რომ რაც აჩვენა არჩევნების შედეგებმა როგორც პირველ ტურმა ასევე მეორე ტურმა რომ რა თქმა უნდა საზოგადოებაში არსებობს ბევრი რამ რაც მას არ მოსწონს ქართული ოცნების ხელისუფლებასთან მიმართებაში და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია არსებობს სრული კონსოლიდაცია საზოგადოებისა რომ ამ ქვეყანაში ძალადობრივი რევანშისტული ძალები ხელისუფლებაში ვეღარასოდეს დაბრუნდებიან და ამაზე მეტყველებდა განსაკუთრებით ჩატარებული მეორე ტური, როდესაც იყო ძალიან დიდი სულისკვეთება ნინო დამეთახმებით და დამეთახმება ტელემაყურებელი ფაქტიურად ამ მუხტმა მიაღწია საზოგადოების მხრიდან წამოსულმა მიაღწია 2012 წლის მუხტს, როდესაც სრულიად ქართული საზოგადოება იყო გაერთიანებული ძალადობის წინააღმდეგ. ეხლა რაც შეეხება პაატა მახსენა გარემო, წინასაარჩევნო, პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ეს წინასაარჩევნო გარემო იყო უპრეცედენტოდ ბინძური წინასაარჩევნო გარემო და კამპანია, რომლის ერთადერთი და მთავარი შემოქმედიც იყო ის ძალა, რომელსაც ბატონი პაატა წარმოადგენს და ის ტელევიზია, რომელსაც ხელმძღვანელობს მათი პარტიული ტელევიზია, რომელსაც ხელმძღვანელობს ნიკა გვარამია და მთელი ეს აგრესია შეურაცხყოფა სიბინძურე მოდიოდა სწორედ ამ მანქანიდან შესაბამისად ეხა საუბარი იმაზე რომ აქ რაღაც გარემო იყო
წინასაარჩევნო არახელსაყრელი თქვენი მხრიდან უკაცრავად ეს გამარჯვენ რა თქმა უნდა ერთმანეთს არ ვერთვებოდით უბრალოდ კითხვა მაქვს აი წარმოიდგინეთ აი როცა ვლაპარაკობთ სამართლიან არჩევნებზე როცა საარჩევნო ადმინისტრაციებში ხელისუფლება წარმოდგენილია 12 წევრისგან 10 წევრით იქ რა სამართლიან გარემოზეა ლაპარაკი აქ მაქვს ვიდეოები შემიძლია დაგიტოვოთ როცა გრიგოლ ვაშაძისთვის მიკუთვნებული ხმები ავტომატურად კომისიის წევრების მიერ ხმების უმრავლესობით ხდება სალომე ზურაბიშვილისთვის მიკუთვნება ამას ერთეული შემთხვევები კი არის ეს იყო მასიური შემთხვევები როგორ ხდება აცხადებს აგერ გრიგოლ ვაშაძისთვის ახმა მიცემული და შემდეგ დებს სალომე ზურაბიშვილის მხარეს ამ ბიულეტენს ეს უბრალოდ შემთხვევაა ეს დაფიქსირებული ამაზეა ლაპარაკი არა 57000-ზე მეტი ბიულეტენია გაბათილებული და ეხა ეს თქვენ ასე ძანებთ ეს არ არის იმის საფუძველი რომ არა მე უბრალოდ ერთ-ერთი მაგალითი ზოგადად არჩევნების შედეგები და არჩევნების პროცესი ეგ ვიცი ეს სისხლიან რეჟიმის ექსპერტი რო ხარ ეს ვიცი ამაზე ლაპარაკობ ხშირ არ გვინდა ეგ დავამთავროთ და ვილაპარაკოთ არჩევნებზე არა არჩევნების საშუალებას არა შეურაცხყოფა არ არის ჩემი სტილი ნამდვილად კითხოს გისვავ როცა ცენტრალურ ადმინისტრაციაში რომელიც ხმებს ითვლის და ცნობილი გამოთქვაა სტალინის რომ არჩევნებს იგებს ის ვინც ითვლის ხმებს იქ რო 10 წევრით ხარ წარმოდგენილი და ოპოზიცია არის 2 წევრი ეს არის სამართლიანი გარემო ამის დამტკიცება გითხრით ეხა ამ აუდიტორიას ეს ხალხი როგორ გისმის ამას დაამტკიცებ აი გაცლევ დროს და დაამტკიცეთ რომ სამართლიანია ქართული ოცნების ხელისუფლების ერთ-ერთი და არა ერთადერთი უმთავრესი მონოპოლარი არის დემოკრატიული არჩევნები ამ ქვეყანაში რომელიც 2012 წლის შემდეგ უკვე მე-6-ე ჩატარდა ამას აღიარებს ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ერთი წუთი ყველა ჩვენი პარტნიორი და ყველაზე დიდი ლეგიტიმაციას ვინც იძლევა ამ ქვეყანაში ის რაც თავარია ანუ ქართველი ხალხი ამას კითხვის ნიშნავს რომ თქვენ ვერ დააყენებთ ბატონო პაატა მე ვიქნება შესაძლებლობა რომ კითხვა რა თქმა უნდა კითხვა დაგისვათ რა თქმა უნდა თქვენ წარმოადგენთ პოლიტიკურ ძალას და პარტიას კონკრეტულად გიორგი ვაშაძის ხელმძღვანელობით რომლის თქვენ შევანაძის დრო ახსენეთ და იქაც არ ყოფილა ესეთი პრეცედენტი. ზუსტად აი არასოდეს ამ ქვეყანაში შევანაძის დროს არც ერთ დამოუკიდებლობის ისტორიაში არ გაკეთებულა ესეთი რამე რაც დაიწყო გიორგი ვაშაძემ, როდესაც 2008 წელს დაბეჭდა თავი პირადობის მოწმობები და ასე იცით ახლა 2008 წელს საზოგადოება მიწის რა ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში ამაზე უნდა გიფოსოთ თუ დაამთავროთ არა ეს არის ამ პოლიტიკურ ძალას წარმოადგენთ ამ კაცს წარმოადგენთ კონკრეტულად და ის თქვენი სტილია თქვენ საუბრობთ თქვენი სტილია ამარჩევნებზე საუბრობთ ამარჩევნებზე საუბრობთ თქვენი სტილია თქვენი სტილია დააბრალოთ წარმოდგენა თუ გაქვთ არჩევნები როგორ ტარდება 10 წევრია კომისიაში ქართული ოცნება როგორ შეიძლება ჩვენმა წარმომადგენლებმა გააყალოს არჩევნები რაზე ლაპარაკობთ ახლა აბსურდია საერთოდ ვინ გელაპარაკობს აბარაზლაპარა პირადობის დაბოჭვას რა აზრია თუ იმაზე წარმოადგენ კაცს და წარმოადგენ პოლიტიკურ ძალას რომელმაც ერთ-ერთი უპრეცედენტო ხრიკი მოიგონა და აღასრულა ამ ქვეყანაში არჩევნების გაყალბებისა. ძალიან მარტივი საკითხი. თქვენ დღეს გამოდიხარ და ამბობთ რომ ეს გააკეთა ხელისუფლება, იმიტომ რომ ეს თქვენი სტილია უბრალოდ. ეს არის ცილისწამება და ნახეთ ჩვენ. აბრალეთ ერთი წუთი. აბრალეთ ადამიანს სულ ახალი დაგვიწყილი. აბრალეთ ხელისუფლებას. რასაც თქვენ ხართ მისი შემოქმედის ხართ და მისი მომტკივრებელის თქვენ. სისხლის სამართლის საქმე. ამის მარტივი მაგალითი კიდევ ვიცით რა. ლანჩხუთის პრეცედენტი ხო ნახეთ? ყავდათ. არა, ლანჩხუთის პრეცედენტი ნახეთ? ყავდათ და ყავთ. კაკების. არ კიდათ ეს დამთავრდა ერთი წუთი პირდაპირ არჩევნები დამთავრებულია დამთავრებულია ეგ რა ქვია ეს არჩევნები არა მე გეუბნები თქვენ სტილს თემას არა მე ხო ვიცნობ თქვენს მესეჯ ბოქს ვიცნობ და აიღალა ხალხი იცის ყველა ეს არის რეალობა არა თქვენ სულ მესეჯ ბოქსი და რეალობა სულ წარსულზე ეხლა ვილაპარაკოთ არჩევნების შეფასებაზე ვართ აქ მოსული ხო არჩევნებზე გაგიქრებები შეფასებულია ყალბი პირადობის მოსმოლები შეფასებულია ვინი სადიპოვეს პირადო იყო თუ არა ყალბი გამოძიება დაწყებულია კი ბატონო როდესაც რატო არ დაიწყეთ 2008 წლის ამბავზე როცა ლაპარაკობთ ეს პოლიტიკური ბრალდება არ თუ მართლა გინდა შედეგზე რო გავიდეთ თქვენ რო იყო ქუჩის ოპოზიცია მაშინ გავიგებდი ამას მაგრამ როცა წარმოადგენ ხელისუფლებას პოლიტიკური ნება გაქვთ რომ ბუნდე მიიყვანოთ და დაასრულოთ ეს საკითხები რაზეც წარმოადგენ კი რა თქმა უნდა ქართული ოცნების მე სად არის ვერ გამოიწეთ 6 წელი გიორგი ვაშაძის პირადობის 2012 წლის შემდეგ შეძლო მოახერხა და ამას გააგზელებს ამ სტანდარტ შეინარჩუნებს ამ ქვეყანაში დემოკრატიული თავისუფალი არჩევნების ჩატარებას მიუხედავად იმ უამრავი მცდელობისა რომელიც მოდიოდა ეგრეთ წოდებული ოპოზიციისგან ამ ქვეყანაში. თუ შეიძლება მინდა რომ შემოვიყვანო ჩვენ სტუმრების სამართლებრივ დონეზეც კი არ შეიძლება რომ ვილაპარაკოთ რომ თანაბარ უფლებიანები არიან პარტიები, იმიტომ რომ ადმინისტრაციაზე ვილაპარაკე და მეორე რესურსობრივი უპირატესობა რაც გააჩნია ქართულ ოცნებას. მის მხარეს დგას ოლიგარქი, მთელი ადმინისტრაციული მანქანა და თუ ავიღებთ შესაძლებლობას გაერთიანებულ ოპოზიციას ყოველას ერთად ჩვენ ყავდა 3 წარმომადგენელი უბანზე და ქართულ ოცნებას ყავდა ყოველ
50 ადამიანზე ერთი დაქირავებული კოორდინატორი. ერთი ნახეთ რა აქვს დეკლარირებული 2016 წელს არჩევნებზე. 800.000 ლარი აქვს შრომის ანაზღაურებაში დაფიქსირებული. ეს ყველაფერი არის დიდი ფული, რომელიც ახდენს საარჩევნო პროცესის გაუდაბურებას. ეხლა იმის მტკიცება რომ 2008 წელს ვიღაცა რაღაცას აკეთებდა, არასწორი ამ რეალობაში. გამოვიძიოთ ის 2008 წლის საქმე და ასევე გამოვიძიოთ ის დიდი ოდენობის შავი ფული, რომლითაც საარჩევნო ხდება საარჩევნო პროცესის გაუდაბურება. ერთის მხრივ საუბრობ დეკლარირებულ და თანხებზე და რომელიც ოფიციალურად და დეკლარირებულად გაიცემა იმ ადამიანებზე 100.000 ლარი იყო კოორდინატორებს ქართული ოცნების 100.000 კოორდინატორს ერთი წუთი დამასრულებელი. ის თანხები რომელიც ოფიციალურად კანონის სრული დაცვით და შესაბამისობით გაიცემა იმ ადამიანებზე ვინც ჩართულია საარჩევნო პროცესში ეხა გადახედეთ უბნებს, არ ვიცი თქვენ იყავით თუ არა მეორე ტურში საარჩევნო უბნებზე. ერთადერთი ვინც იყო პროვოკაციის ინსპირატორი, ძალადობის ინსპირატორი, საარჩევნო უბანზე დემოკრატიული მშვიდობიანი პროცესის ხელისშემშელი, ეს იყო წარმომადგენლები თქვენი პოლიტიკური ძალისა, კონკრეტული ფაქტები. მე უამრავი რომლის რაიონში ვიყავი 20 შტაბის უფროსი, რაც გაჭრეს ცივი აღით რა. ახალციხეში, ახალქალაქში შეუვარდით. დამასრულებინე, საუბრობ. კონკრეტული ფაქტები გინდოდა. კონკრეტულ ფაქტს ჩამოვიკეთული უამრავს. რეგიონები ერთ კონკრეტულზე, სადაც მე ვიყავი საბურთალოზე მე-6 ოლქში, კონკრეტულად დოლიძეზე 71 სკოლაში, სადაც პირდაპირ იყო მცდელობა და ზეწოლა მიდიოდა ჩვენ წარმომადგენლებზე, ნაციონალური მოძრაობის და თქვენი პოლიტიკური ორგანიზაციის. სამი არა, იქ იყო 12 ადამიანი წარმომადგენლებს გულისხმობ მე და არა საარჩევნო კომისიის წევრებს, 12 ადამიანი, რომლებიც წარმოადგენდნენ თქვენ სხვადასხვა მოკავშირე ძალებს ცდილობდნენ ზეწოლას, პირდაპირ ხელით ეხებოდნენ ამ ქალბატონებს და მხოლოდ ჩემი და ჩვენი მეგობრების საზოგადოების ჩარევის შემდეგ შევძელით ამ ყველაფრის აღკვეთა. ასეთი ფაქტები იყო უამრავი, იმიტომ რომ ძალადობის ინსპირაციის არა მე ხო თანაბარდრო ხო უნდა ძალადობის ინსპირატორი ძალადობის ერთადერთი შემოქმედი იყავით თქვენ მაგრამ ეს ხელისუფლება ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ყველაზე მთავარი რაც არის საზოგადოებამ არ დაუშვა გაგეცებს პასუხი თქვენ საუბრობთ ხოლმე თქვენი ლიდერები 100.000 ხმაზე არავინ არ საუბრობს 1.200.000 ეს აღშენილება ჯერჯერობით არ უარყოფს 800.000 ხმა თანაბარდრო გამოვიყენოთ და ეს არის და რა ელექტორატია იმ 800.000 ხმაში არავინ არც ერთი ხმა არ არის რომელიც არის დაშინებით ან მოსყიდვით ან რაიმე ვალდებულებაში მყოფი ადამიანი ეს არის თავისუფალი არჩევანი გაკეთებული თავისუფალი არჩევანი რაც შეეხება იმ თქვენ ხმებს რომელიც არის გაყალბება ზეწოლა ზემოქმედება მოსყიდვა და ბევრი კომპონენტის შედგება მე ამის უფლება არა ყველა შეურა უფლების არა მე არც ერთი ადამიანი მე არ მithქვია რომ ყველა არა მე არ მithქვია რომ ყველა ადამიანისთვის იმ ადამიანებისთვის 800.000 ადამიანმა გამოხატა საკუთარი შეურაცხყოფა არ მიყენებია შეურაცხყოფაზე არ ვიცი თქვენი ლიდერები 24 საათის განმავლობაში მე არ ვიცი ლიდერები რას ლაპარაკობენ მე ვაგებ პასუხს და რაღაც ესეთ აბსურდულ შეურაცხყოფელ წინადადებს იძახიან მე ამის უფლებას არ ვიცი სხვა რამეა ქართული ხალხი შეურაცხყოფის უფლებას არ მომიწვია ქართული ხალხის სახელით შეგვიძლია ვილაპარაკოთ ჩვენ მომხარ წარმომადგენელი კაცო იმ პოლიტიკურ ძალას უჭერს თელ საქართველოს თავზე რომ დაახურა ეს ყველაფერი და იმ ძალის წარმომადგენელი ხარ და წარსულში პოლიტიკური სინგეუნები წარსულში მაგინა და დღეს აღარ მაგინა როგორ არის ხა სორაზულებს თავზე დაგვაყურებთ მართლა ძალასის წარმომადგენელი ხარ აქ მიზიხარ და ხალხს რომელიც 1.200.000-მა კაცმა რომელმაც ჯერ 1.200.000 არ არის 1.200.000 ადამიანმა რომელმაც სრული მობილიზაცია სრული კონსოლიდაცია თქვენ გონიათ თუ ეს ქართული ოცნების ელექტორატია 1.200.000 კაცი ერთის დამასრულებინე რა მე არ ვილაპარაკო და შენ მიგლაპარაკო გონია რომ 1.200.000 კაცი არის ქართული ოცნების წმინდა წყლის ელექტორატი ეს ადამიანები იპასუხე რომ იკვლასვან და თავად ვერ გავიგე ეს ადამიანები აირასმენ ადებენებია თქვენი პოლიტიკური ძალის რევანშისტული ძალების ძალადობრივი პოლიტიკური ესე ვერ გავაგზავნებთ იმიტომ რომ ჩემ დროში ხალხი და შეურაცხყოფას აყენებ და არავის არ აყენებ შეურაცხყოფას მე მოვიარე მთელი საქართველოს მე მოვაყენე შეურაცხყოფას მე მოვიარე მთელი საქართველოს თავისუფლებას და მოვიარე არა არ გამოვა ესე ქალაქში რავი შეფედრაზე და იმ ადამიანებს
ვისაც პირადად შევხვდი, აყენებ ჯეურაცხყოფას. კარტოფილზე და ხალხზე მე არ ვილაპარაკი კარტოფილი. ის მე კარტოფილების ხელისუფლება ძალიან მარტივია. ერთი წუთი რა ვთქვი ხა ისეთი რომ თქვენი განერვიულობა გამოიწვია ამ ყოველთვის. ავნერვიულდები მაშინ და ვიქნები ცხარე, როდესაც თქვენნაირი ადამიანები და პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები ხარ მართლა ჩემნაირი რას ნიშნავს? შენ გონია რომ ვინმეზე მეტი პატრიოტი ხარ საქართველოში პირადად შენ წარმომადგენლები ისეთი ძალის რომელიც არჩევნებამდე ეთიკური გიორგი ვაშაძე ამიტომ მოდით იქნებ სიმშვიდეში გადავიტანოთ ეს საუბარი პოლიტიკური ლიდერი სიმშვიდე ამბობდა რომ ჩვენ ქართული ოცნების ხელისუფლება არ აქვს ნებისმიერ ხელისუფლებას გავწიოთ გვერდზე სიმშვიდე ხელისუფლება ჯანდაცვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში იხდის ფულს და ყრის შავ ხრელს. იმიტომ რომ ეს ნაწილი 1000 განმარტება გაკეთდა. არანაირი განმარტება. რა ლიმიტი არ არის. ლიმიტი არ არის. გიორგი ადამიანები ოჯახის წევრები ადამიანი არის უმთავრესი ფასეულობა. ამასრულებინო. ერთი დღის ადამიანი ეხა ისე რა თქმა უნდა არ არის ადამიანი არის ღირებულება, მთავარი ღირებულება. ეთახმებით თქვენი ლიდერის თუ ემიჯი. არა, ლიდერმა სხვანაირი კონტექსტიდან ამოწმებული. მადლობა, გასაგებია თქვენი მოსაზრება. მოკლე რეპლიკა გთხოვთ აღარ თქვენ შემდეგ ისევ დაგაბრუნოთ სოფლიოში ბრძანება. თან სვავდა კითხვას და თან თავად პასუხობდა, ცოტა უცნაური ფორმატია. ეხლა რა შეიძლება იმას, მე არ მithქვია რომ ყველა ადამიანი, ვინც ქართულ ოცნებას ან ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს უჭერდა მხარს, არის ადამიანი, ვინც შიშით და მოსყიდვით და ისე აძლევდა ხმას. ეგ მე არ მithქვია, მაგრამ დიდი იყო კომპონენტი. რა გააკეთეს? ამობეჭდეს სიები და ქართული ოცნების ის აგიტატორები, რომელიც არიან დაფინანსებული, რომელიც ყოველ 50-ზე 100,000-ია, ეს ადამიანები სისტემატურად ეს ორგანიზებულად ახდენდნენ იმ ადამიანებს. ჩემ მეზობელი მაგალითად როგორ ძალიან კარგად ვიცნობ. ხო და ეხლა რაზე საუბრობ? ხო და რაზე საუბრობ და იმაზე საუბრობ. მოსვლაც კი. იგივე თავისუფალი ნების გამოვლინების იგივე ფურცელი ეჭირა. აი მაგალითად ჩემ მეზობელი წინა გადაცემაში ჩემ მეზობელი საბუთალოზე ცხოვრობ. მოსმინე სამაგიდო მომისმინე ვიცი ძალიან კარგად ვიცი რა სიახლეში. მე მოგუდა შეიძლება არა საერთოდ არაპირებდა მოსვლას არჩევნებზე საერთოდ არაპირებდა. უნდა შემოვიყვანო ალექსანდრე ელისაშვილი და ბონდო მძინარაშვილი. კარგი, მადლობა მადლობა. არა, მოიცინე ერთად. სხვანაირად გეუბნები, კაცო, არაპირებდა ადამიანი არჩევნებზე. კარგი, ეს ისიებია, რომელიც ეჭირათ ადრე და ახლა უჭირავთ ასეთივე წარმოდებს, იმიტომ რომ კანონმდებლობა ამის შესაძლებლობა სამწუხაროდ იძლევა. კი ბატონო. კი ბატონო. სხვა რამეა, როცა ხელისუფლება მოკლედ ვიტყვი. როცა ხელისუფლების წარმომადგენელი აკეთებს ამას და ხალხის მობილიზებას ახდენს, მაგის თანამშრომელი, რომელიც არაპირებდა საერთოდ წასვლას, როცა დაურეკეს 5 საათზე რომ არ იყო ნამყოფი, იძულებული გახდა რომ მისულიყო არჩევნებზე. ეს არის ზემოქმედება თავისუფალნებაზე, სწორედ ამაზე ვაპარაკობ. ეს აღნიშნულია დასკვნებში. სისხლის სამართლის დანაშაულები ჩაიდინეთ ამჩენელი. ალეკო, ჩვენ თვალს ვადევნებთ ახლა კონკრეტულ დებატს გასაგები საღამოშვიდობისა ძალიან ნაცნობი თქვათ არგუმენტებით, პათოსით ხომ? მაინც თქვენ უფრო რომელი ტიპის არგუმენტებისკენ იხრებით ამ ეტაპისთვის ან რა დამატებითი არგუმენტები გაქვთ პოსტ საარჩევნო სივრცის შესაფასებლად? მოგესალმებით ნინო, მივესალმები მაყურებლებს. სამწუხაროდ ის გრძელდება, რაც წინა საარჩევნო პერიოდში იყო და რამაც ყველანი დაგვღალა ძალიან. იმან რომ ორივე მხრიდან არის აგრესია, ორივე მხრიდან არის სიძულვილი. სიმართლე ვთქვათ 2012 წლის მერე მე არ მახსოვს არჩევნები, რომელიც ასეთი სიძულვილის და ზიზღის ფონზე ჩატარდა. ეხლა მე თვითონ ძალიან ზაფრად განვიცადე, თავად მონაწილეობდი შარშანდელ არჩევნებში და ძალიან დაძაბული არჩევნები ჰქონდა, მაგრამ მოდი თქვათ რეალურად რომ შარშანდელი თვითმმართველობის არჩევნების დროს ჩვენ ძირითადად კამათობდით განწვანება როგორ უნდა იყოს, საზოგადოებრივი ტრანსპორტი როგორ უნდა იყოს, ეს ურბანული ქაოსი როგორ უნდა გაჩერებულიყო. ახლა უყურებდით აბსოლუტურად შინაარსისგან არგუმენტებისგან დაცლილ დაპირისპირებას, საიდანაც ორ მხრივად მოდიოდა ნიაღვარი სიძულვილის და უბრალოდ ალბათ მეც და ყველაც უბრალოდ დავიღალეთ აი ამ ორპოლუსიანობის და ნაციონალურ მოძრაობის და ქართული ოცნების გაუთავებელი დაპირისპირების შემყურე, მაგრამ და ამ ქვეყანაში სხვა ხალხი ცხოვრობს და ამ ხალხს პრობლემები აქვს, რეალური პრობლემები, გარდა იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობას უნდა დაბრუნება და ქართული ოცნების ძლებში გადამტრევა და ქართულ ოცნებას კიდე ნაციონალურ მოძრაობის ხელისუფლებაში არ დაშვება და თავისი რაღაცა არხეინი მექტამეობის გაგრძელება. და ხალხს ჩვენ გვაქვს ამ ქვეყანაში რეალური პრობლემები.
ის პრობლემები კი არა წინასაარჩევნოდ რო გაახდენენ და ივანიშვილს და ალბათ სოფლიო იმაში შევა რა ქვია მოსყიდვების ენციკლოპედიაში რომ 600,000 კაცს ვალს გაგინულებთო და ეს პროცესი დღემდე არ დაიწყო სხვა შორის ძალიან საინტერესოა ივანიშვილის სტილში აბსოლუტურად ამ ქვეყანას და ხალხს აქვს რეალური პრობლემები ამ ქვეყანაში არის რეალურად გაჭირვება და მე და სხვაებს იუნისეფის კვლევის წაკითხვა კი არ ვჭირდება იმის გასაგებად როგორ დღეშია ხალხი საერთოდ არ ვჭირდება ამ კვლევების წაკითხვა ისაც ვიცით რა ხდება და გაქრა პერსპექტივა ამ ქვეყანაში და ყველა არ ვიცი ხა მე შეიძლება ვცხოვრობ ასეთ გაჭირვებულ სოციუმში მაგრამ ყველა ფიქრობს როგორ გაიქცეს როგორ დაიხუროს ქუდი როგორ გახიზნოს ამ ქვეყნიდან შვილები იმიტომ რომ ისაც გაჭირვება და ამას დაემატა ის რაღაცა გამაოგნებელი რაც იბინძურე რასაც უყურებდით წინასაარჩევნოდ და ეს არასერიოზულობაც რაც არჩევნების შემდეგ გრძელდება თუ ვინმე დაითრგუნა სალომე სურაბიშვილის გაპრეზიდენტებით ერთ-ერთი ყველაზე მეტად მე ვარ იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან რთულია აღსაქმელი რომ ქართულ შეიარაღებულ ძალებს ასეთი უმაღლესი თავარსარდალი უნდა ყავდეს საკუთარ არმიას რომ საკუთარ ტერიტორიაზე ბრძოლის დაწყებას და ომის დაწყებას შეადანაშაულებს მაგრამ სამწუხაროდ უნდა მოვერიოთ ჩვენ თავს და გამოვავლინოთ ელემენტარული პრაგმატიზმი და თქვათ რომ სალომე ზურაბიშვილი ეხა ვინმეს გვეხატება გულზე თუ არ გვეხატება არის საქართველოს პრეზიდენტი საშინელი დარღვევები ჩატარდა ეს არჩევნები, მაგრამ ის არის საქართველოს პრეზიდენტი. ჩემ და სამწუხაროდ და ბევრი ადამიანების სამწუხაროდ. კიდე ერთ რაღაცას იმას ვიზამ რა ქვია, გავიხსენებ. შარშან როდესაც მე დავამარცხდი, რეალურად დავამარცხდი, ყველაფერი გააკეთა კალაძემ და ქართულმა ოცნებამ, რომ ის 1% 50+1 მოემატებინა და ყველაფერზე წავიდა აბსოლუტურად, მაგრამ მე ვაღიარე დამარცხება და მიულოცე კალაძეს გამარჯვება. და დღემდე არის ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც არც მაშინ აღიარან კალაძის გამარჯვება და დღემდე მათ გულებში თბილისის მერი ვინ არის ძალიან საინტერესოა და ამას უნდა მოვერიოთ რაღაცაზე მაღლა უნდა დავდგეთ, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება და ყველამ ერთად ერთი რო ეს ორპოლუსიანობა არის დასამთავრებელი და ალტერნატივები არის გასაჩენი აუცილებლად. არ შეიძლება მარტო ამ ორი ძალის ძიძგილაობას გადაყვეს უბსკრულში ეს ქვეყანა. და მეორე აუცილებელია რომ ხალხის პრობლემებზე ვილაპარაკოთ. განსაკუთრებით ხელისუფლებისთვის ეს სცენარი ეს ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ერთმანეთს აძლიერებენ ამ 6 წლის განმავლობაში. უერთმანეთოდ მათ არ შეუძლიათ უბრალოდ. აი თუ გახსოვთ ის ამბავი დათა თუთაშხია რომ დათა თუთაშხიას თავიშვილი რომ მოკლავს მე რომ გაქრება მუშნის არანდია იმიტომ რომ მისი მკვებავი იყო დათა თუთაშხია მისი აბსოლუტური ანტიპოდი ხასიათით ხო აი ზუსტად ესე არის ერთმანეთს აძლიერებენ და კვებავენ ეს არის ორი ძალა რომელიც ერთმანეთით იკვებება და გლეს ამ ქვეყანას შუაში ამ დებატების დროს და წინასაარჩევნო კამპანიის დროს ხალხის რეალურ პრობლემებზე რამეს ისმენდით ან ერთი კანდიდატისგან ან მეორისგან გარდა იმისა, რომ რაღაცა 400-ლად მოგიმატებთ, აბსოლუტურად ამოვარდნილი კომპეტენციის. ალეკო, აი ვატოს აქვს პატარა რეპლიკა და დაგიბრუნდებით ერთი წუთით მინდა მიცე შესაძლებლობა თქვენთან აქვს ალეკოს ბევრ რამეში ვეთანხმებით ეხლა რა თქმა უნდა, ალეკო ამ წუთში საუბრობს და ხას უსვავს იმ საკითხებს, რომელთან დაკავშირებითაც უხეშად რო ვთქვათ, საარჩევნო ბაზარზე არსებობს სერიოზული მოთხოვნილება. ეს აჩვენა პირველმა ტურმაც აჩვენა მეორე ტურმაც, რაც მე თავშივე ვახსენე. ერთი საკითხია, რომ ალეკოს თხოვდი უბრალოდ ეს არ უნდა წაიშალოს ის დიდი უსკრული, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებას და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას შორის, ანუ შედარებას გულისხმობს და ეს არ უნდა დადგეს, ესე ვთქვათ, სასწორის თანაბარ პინებზე და ამას გულწრფელად ვთხოვდით, იმიტომ რომ ეს არ არის რეალურად ესე და არსებობს უდიდესი განსხვავება ბევრი მიმართულებით დემოკრატიის, არჩევნების ჩატარების, ბიზნესის, მედიის, ყველა მიმართულებით, თავისუფლების მიმართულებით, ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენი მოქალაქეებისთვის და ეს კიდევ ერთხელ ამბობ, რომ იმ მუხტმა და სულისკვეთებამ, რაც მეორე ტურში გამოვლინდა და აჩვენა, იმიტომ რომ მე ვეთანხმები ალეკოს, შეიძლება იმ 800,000 ადამიანიდან, რომელმაც 790,000 ადამიანიდან, რომელმაც ხარი დაუჭირა ამ შემთხვევაში ოპოზიციურ, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ კანდიდატს არ არის მათი წმინდა ელექტორატი, ესე ვთქვათ. იქ არის ბევრი მოტყუებული ადამიანი, რომელსაც როგორც ალეკო ამბობდა, აბსურდულ დაპირებებს იძლეოდნენ და ამის უსაზღრო ესე ვთქვათ, პროპაგანდირებას ეწეოდნენ საკუთარი პროპაგანდისტული მანქანებით და ატყუებდნენ ჩვენს ბებიებს და ბაბუებს, რომ შეუძლებელს პირდებოდნენ, პირდაპირ შეიძლება ითქვას და არც ეს იყო, არც ბიუჯეტით არის ეს შესაძლებელი, არც პრეზიდენტის უფლებებით და არაფრით შესაბამისად მათ ატყუებდნენ. არის ასევე ნაწილი საპროტესტო ელექტორატისა, რომელიც
არაძლევს ნაციონალურ მოძრაობას პარლამენტის თავმჯდომარემაც ისაუბრა გუშინ ეს არის გარკვეული ნაწილი და რა თქმა უნდა ის ნაწილი რომელიც მათ მუდმივად ხარს უჭერს არც ის 1,200,000 ადამიანია დავითახმები პათოში ესე ვთქვათ ალეკოს და უფრო გამომარტავ და გავშლი ამ თემას ქართული ოცნების ხელისუფლების ელექტორატი ამას ჩვენ ვაღიარებთ საუბრობთ მათგან განსხვავებით იმიტომ რომ აქ არის ადამიანები რომელიც კონსოლიდირდა მას შემდეგ და გაერთიანდა როდესაც საფრთხე დადგა გახდა რეალური იმისა რომ ის თავარი მონაპოვარი რაც მათ 2012 წელს რაშიც ალეკოს ყველას ჩვენ მონაწილეობა გვაქვს დიდი და ქართულ საზოგადოებას რა თქმა უნდა ძალიან მოკლედ ვიტყვი მიღებული და საკუთარი ჯანმრთელობის სიცოცხლის თავისუფლების რისკის ფასად აქვს მოპოვებული დადგა საფრთხის წინაშე მაშინ მოხდა ამ საზოგადოების სრული კონსოლიდაცია და ეს არის ამის რეზიუმე თქვენ მოგემართებოდათ ეს შეფასება ხელისუფლების წარმომადგენლის მხრიდან იცით რა კარგით ეხა მართლა რა კეზერაშვილი ძალიან კარგად მახსოვს სახელი და გვარის გამო კი არ მყავდა ის კაცი ათვალწუნებული გადადგა თავდაცვის მინისტრობიდან და მეორე დღეს გახდა მილიონერი ფარცხალაძე გადადგა მთავარი პროკურორობიდან და მეორე დღეს გახდა მილიონერი და ჩემთვის აბსოლუტურად სულერთია სახელები და გვარები მე ვინც მძარცვავს და ვინც არის ჩემი ქვეყნის და ჩემი ხალხის ქურდი აბსოლუტურად არ აქვს ნიშნობა რომელ პოლიტიკურ ძალას წარმოადგენს და ეს ზღვარია კიდე ერთხელ ვამბობ აბსოლუტურად დაკარგულია მურუსიძე იყო ნაციონალურ მოძრაობის მხარდამჭერი ახლა ვისი მხარდამჭერია დეპუტატი ენზელ ქოიანი ნინოწმინდის მაჟორიტარი 1999 წლიდან ერთხელ სიტყვა არ აქვს ნათქვამი შეიძლება ქართული არ იცის და მოქალაქეთა კავშირში იყო ურტყავდა ნაციონალურ მოძრაობას ნაციონალურ მოძრაობაში იყო და ურტყავდა ქართულ ოცნებას ქართულ ოცნებაში და ურტყავს ნაციონალურ მოძრაობას ჯალალედინის პარტიამ რო გაიმარჯვოს ღმერთმა დაგვიფაროს ჯალალედინის პარტიის სახელით გალახავს ხოებს რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ კარგით რა მართლა უხერხული მურუსიძე არის ის რა ქვია აზის თავზე სასამართლოს ხო გვახსოვს ვინ არის მურუსიძე ხო და ამაზე აღარ მინდა ლაპარაკი გააცა პასუხი წინ უნდა გავიხედოთ და უნდა ვთქვათ რომ ამ ქვეყანას სჭირდება ბურთი არის ხელისუფლების მოედანზე ეს პრობლემები რაც თქვენ ჩამოთვალეთ არის ნაწილი და შეიძლება იყოს წამყვანი იმ პრობლემათა შორის რომელიც დაკავშირებულია ქართული ოცნების ხელისუფლებასთან სამართლიანობის აღდგენის პროცესი რომელიც რა თქმა უნდა არ არის ერთჯერადი აქტი რომელიც შეიძლება რაღაცა ჯადოსნური ჯოხით მივიღოთ და დავასრულოთ მაგრამ რომელიც შეფერხება იყო რომლის ვადებთან იყო კითხვები ის სახელი და გვარები თუ კონკრეტული თანამდებობის პირები ის მიდგომები რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ ის იმ პრობლემატიკის ნაწილია რომელსაც საზოგადოებამ ძალიან ღირსეულად და ადეკვატურად გასცა პასუხი გასულ არჩევნებზე და ამაზე თვალს უცვლელად ვამბობ ამაზე თვალის დახუტვას არ ვაპირებ და მე ბონდოსთან გადავალ რაც ცოტა დიდი ხანი მოუწელოდინი არც მე ვაპირებ თვალის დახუჭვას არასოდეს და ამაზე რაც თავარია თვალს არ დახუჭავს ქართული საზოგადოება და თავარი ის არის და მე იმიტომ წარმოვადგენ დღეს ამ პოლიტიკურ გუნდს რომ ამ პოლიტიკურ გუნდსაც შეუძლია ამ ყველაფრის წინაშე არასოდეს აღიაროს და კონკრეტული ნაბიჯები გადადგა სამის გამოსასწორებლად ქართული ოცნებისგან არაფერი აღარ გამოვა 6 წელი ჰქონდათ იმისთვის რომ რამე გაეკეთებინათ და სადამდე მივიდნენ კი ვხედავთ ამ ყველაფერს ერთი რაღაცა მინდა ვთქვა ნინო თუ შეიძლება არ ჩათვალოთ რომ მე ბოროტა თქვენ ეთერს ვიყენებ მაგრამ არ ვაპირებ ასე ზაფხულიდან მოყოლებული მე ინტენსიურად მუშაობდი ჩემ თანამოაზრეებთან ერთად იმაზე რომ სამოქალაქო მოძრაობა შემექმნა მე ველოდი მეორე ტურის დასრულებას და შედეგებს და შემდეგ პროცესების განვითარებას და ახლა თუ შეიძლება თქვენი ეთერითაც ვისარგებლებ არაბოროტად პარასკევს 11 საათზე ეროვნულ ბიბლიოთეკაში ყველას ვეპატიჟები, ვისაც უნდა რომ ამ ქვეყანაში არ იყოს მხოლოდ ეს ორი ძალა და ორი ყოჩი ერთმანეთს დაატაკებული, რომელიც სინამდვილეში უსწრებში მიატრევს ამ ქვეყანას. მესამე ძალის ფორმირებას, ამის პრეტენზია აქვს პარასკევის შეკრებას. ეს ჩემთვის ახალია. ეს სამოქალაქო მოძრაობა იქნება, შემდეგ რა იქნება, არ გამოურიცხავთ რომ პოლიტიკურ ორგანიზაციას გადაკეთდეს, ან არ გადაკეთდეს, მაგრამ თუ პოლიტიკურ ორგანიზაციას გადაკეთდება, მესამე ძალობას და მაჩანჩალობას ნამდვილად არ ვაპირებ, არც მე და არც ჩემი თანამოაზრეები, ეს იქნება ყველაზე ანგარიში გასაწევი პოლიტიკური ძალა და ამის მოძრაობაზე საუბარი საინტერესო იქნებოდა, მაგრამ ამ ეთერის გეგმაში არ არის. ხომ არ შეიძლება გითხრათ რამდენიმე გვარი ვინ შეიძლება აქ იყოს და შემდეგ ბონდოსთან გადავალ უკვე ნამდვილად. აი პარასკევისთვის სიმართლე გითხრათ
ძალიან ცოტა არის ადამიანი საზოგადოებისთვის ცნობილი. მე აბსოლუტურად სხვა სტრატეგია მაქვს აღებული, რომ თავარი ადამიანები იყვნენ კვალიფიციურები თავის საქმეში, თავის პროფესიულ წრეებში ეთქმოდეთ სიტყვა და იყვნენ რაც თავარია კეთილსინდისიერები. აი ამ პრიზმით მეძებდი მე ადამიანებს დანარჩენს აგერ პარასკევს გეპატიჟებით ყოველს. ბატონო ბონდო, თქვენ ახლა უფრო მეტი მოისმინეთ, ვიდრე ვთქვათ ალეკომ, ვიდრე შემოვიდოდა ეთერში, ხედავთ ნარატივს, რაღაც ნეიტრალური პოზიციიდანაც, რადიკალურად ფლანგებზე მყოფი ადამიანების პოზიციიდანაც, თქვენი შეფასება თუ შეიძლება, სად არის ახლა პოლიტიკური სივრცე და რა პერსპექტივა აქვს თუნდაც მესამე ძალის ჩამოყალიბებას? საღამოშვიდობისა, მე ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ ამ 27 წლის განმავლობაში ქართული პოლიტიკური სპექტრი გაიზრდებოდა, სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა და ჩემთვის კიდევ უფრო ტრაგიკულია ის, რომ ახალგაზრდები, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების დროისთვის ძალიან პატარები იყვნენ, ან შესაძლოა არც იყვნენ დაბადებულები 27-28 წლის წინ, ზუსტად იგივე შეცდობას უშვებენ, რასაც უფროსი თაობის პოლიტიკოსები უშვებენ. არ შეიძლება რომ პოლიტიკურმა უკულტურობამ მოიცვას აბსოლუტურად ყველაფერი. ფაქტია რომ პოლარიზებამ წარმოშვა მედია დაპირისპირება გადაიზარდა საინფორმაციო ომებში, საინფორმაციო ომებს ხალბატონო ნინო მოგეხსენებათ თქვენ გამოცდილი ჟურნალისტი ბრძანდებით, ჟურნალისტები არ იწყებენ, საინფორმაციო ომებს იწყებენ პოლიტიკოსები და შემდგომ მედია საშუალებებს იყენებენ როგორც საშუალებას, როგორც מחვილს ერთმანეთის წინააღმდეგ. სამწუხაროდ მედია საშუალებები ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ საინფორმაციო ომში და პოლიტიკურ დაპირისპირებაში. მე რა თქმა უნდა მქონდა მოლოდინი რომ მეორე ტურში ქალბატონი სალომე გაიმარჯვებდა, მაგრამ მე მიუხედავად ჩემი კრიტიკული დამოკიდებულებისა ბატონი გრიგოლ ვაშაძის მიმართ გულწრფელად გეტყვით, ნამდვილად არ მეგონა თუ 28 ნოემბრის საღამოს და შემდგომ უკვე ფილარმონიის სცენიდან მე მოვისმენდი საბჭოთა დიპლომატიის საუკეთესო, ასე ვთქვათ, საუკეთესო დამახასიათებელ განცხადებებს პრეზიდენტობის კანდიდატის, კონკურენტის და არჩეული პრეზიდენტის მიმართ. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი პოლიტიკური კულტურისთვის და ეხლა აღიარებს ეს გულისხმობ შეგიძლიათ ზუსტად გითხრათ რომ არ აღიარებს თემას საუბრობ თქვენ რომ 28-ში საღამოსვე როდესაც უკვე გამოიკვეთა ასე ვთქვათ წინასწარი მონაცემები ბატონმა ვაშაძემ თქვა რომ ის არ აღიარებს სალომე ზურაბიშვილის გამარჯვებას. აქ ლაპარაკი არ არის რომ არ აღიარებს საკუთარ დამარცხებას. შეიძლება სიტყვები ისე კარგად მოვძებნოთ ასე ვთქვათ და ამ შემთხვევაში ლამაზად გამოჩნდეს ადამიანი. აქ ლაპარაკი იმაზეა რომ გრიგოლ ვაშაძე სურს საპრეზიდენტო არჩევნების დასრულების შემდგომ გამორჩეული ლიდერი გახდეს პოლიტიკურ სივრცეში. ამგვარი განცხადებებით ის ვერ გახდება გამორჩეული ლიდერი. და ძალიან ბევრ პოლიტიკოს ახასიათებს სხვათა შორის ეს სერიოზული უკულტურობა, რომელსაც სატელევიზიო ეთერებში ამჟღავნებენ ხოლმე. უკვე წარმოსადგენია ისინი როგორ იქცევიან საკუთარ გუნდის წევრებთან საუბრის დროს. ძალიან რთულია ასეთ ვითარებაში სერიოზულ თემებზე საუბარი. ბატონმა პაატამ ჩემ დროშიც თქვენ საუბრობთო. ბატონ ვახტანგს მიმართა. მე შემიძლია ჩემი დროც თქვენ დაგითმოთ, ოღონდ ერთმანეთს მოусმინეთ. ძალიან კარგია. ოღონდ ერთმანეთის აზრი გაიგეთ, გაითვალისწინეთ. მე ასეთი პოზიცია მაქვს. ნებისმიერი სატელევიზიო გადაცემიდან თითოეულმა ჩვენგანმა რაღაც უნდა ვისწავლოთ, რაღაც უნდა წავიღოთ. ვინმე ჭკუას კი არ ვასწავლი, ნამდვილად არა ღმერთმა დამიფაროს, მაგრამ მე ხშირად უყურებ სატელევიზიო გადაცემებს, მონაწილეობ კიდეც სატელევიზიო გადაცემებში და შემდგომ ვეკითხები მაყურებლებს, ვინც თავიდან ბოლომდე უყურა ჩემი თუ სხვის გადაცემას, ჩემი მონაწილეობით თუ სხვათა მონაწილეობით გადაცემას. რა გაიგე, რა შეიძინე, რით გაგიუმჯობეს და თქვა სოფხედელობა, ხედვა, მიდგომები, არაფერი. მოისმინეს ყვირილი, ჭუბი, ყაყანი ერთ დროს იყო ჭიქების სროლა, წყლის შესხმა, სხვა ტელევიზიის ეთერში, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თითოეული ჩვენგანი გადაცემების სტუმრები, წამყვანები თუ გნებავთ, ხშირად ჩვენ გვადანაშაულებენ. ბატონი ალეკო გუძღვებოდა გადაცემას, ხო, ტელეეთერში. ქალბატონო ნინო თქვენს გადანაშაულებენ, მეც მადანაშაულებენ. არაერთხელ წამიკითხავს ძალიან კრიტიკული მოსაზრებები, ხო, თქვენ შესახებ, ჩემ შესახებ. ეს ჩვეულებრივი ამბავია. საბოლოო ჯამში საზოგადოება ძალიან უკმაყოფილოა იმით, რასაც ხედავს.
ეს იმას ნიშნავს, რომ ხალხს რა კი ეს არ მოწონს, ქალბატონო ნინო. ეს იმას ნიშნავს, რომ საზოგადოება ჩვენ გვისწრებს, არა და თითქოს ჩვენც ამ საზოგადოების ნაწილი ვართ, ხო? ბატონ პაატას მინდა რომ რეპლიკის ჩვენ ხო ვფიქრობთ თითოეული ჩვენგანი ჩვენ ხო ვფიქრობთ თითოეული ჩვენგანი რომ ჭკვიანები ვართ. აბა რომ ვფიქრობდეთ რომ სულელები ვართ ტელევიზიით თუ არ გამოვალთ. და თუ ჭკვიანები ვართ, ეს ხო უნდა აღიაროს მაყურებელმა. თუ ჭკვიანები ვართ, რატო არა ვართ გონიერები? თუ გონიერები ვართ, რატო არ შეგვიძლია ერთმანეთის მოსვენა? ხვდებით ხო რა პრობლემების წინაშე ვდგავართ. გასაგებია რომ ვიღაც არის აბსოლუტურად მიუღებელი. ამ შემთხვევაში შეგიძლია საერთოდ არც დაჯდე მასთან ერთად დებატებში. თქვა რომ ჩემთვის მიუღებელი პოლიტიკური ძალაა. როდესაც ბატონი პაატა საუბრობდა საარჩევნო სისტემის სრულყოფაზე, რაც მოთხოვნებიც ეხლა აქვს და ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზე და ასე შემდეგ რომ საუბრობ. მე მესმის აბსოლუტურად ყველაფერი ეს. ამ მოთხოვნებით 2016 წელს შიმშილობა იმართებოდა პარლამენტის შენობასთან და საბანკო დავალიანებები და სოციალური მდგომარეობის გარდა ეს თემებიც იყო იქ ჩამოთვლილი. საპრეზიდენტო არჩევნების წინ ანალოგიური მოთხოვნები ბატონო პაატა თქვენც და ყველა პოლიტიკურ ძალას უნდა ქონოდა. საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებაზე საკონსტიტუციო მეორე ტური დამთავრდა და უცბად აღმოაჩინა ძალიან ბევრმა ადამიანმა ჩემი აზრით არც ერთი მათგანი უჭკუა არ არის უცბად აღმოაჩინეს რომ პრობლემა არის საარჩევნო გარემო პრობლემა სულ არის ეს იყო შევარდნაძის დროს ეს იყო სააკაშვილის დროს ეს არის გამოხმაურების შესაძლებლობა რაღაცა საუბარს რაღაცა უნდა რომ გითხრათ რაღაცის თქმა უნდა ხვალაც და ზეგაც ეს პრობლემა იქნება ისე თქვით გასაგებია ის რაზეც საუბრობს ბატონი ბონდო რომ ჩემთვისაც ძნელი მოსასმენი იყო ეხლა თქვენ რასაც საუბრობდით ბევრი მათგანი ჩემი შეფასებით იყო ცილის წამება გრიგოლ ვაშაძის მიმართ და იმ პოლიტიკური ძალის მიმართ მაგრამ მე ვისმენდი ამას იმიტომ რომ ჩემი პოლიტიკური კულტურა და ეთიკა აუცილებლად კაკებე სკოლასთან და დიპლომატიაზე როცა საუბრობდით ეგ არაფერს დიპლომატიით ამაყობს ბატონი გრიგოლი მე არ მithქვამს რომ ის კაკებეშნიკი იყო რა შეიძლება ამ რიტორიკას რომ ხალხმა მობილიზება გააკეთა და ასე შემდეგ ჩვენ თუ გვახსოვს საერთოდ საპრეზიდენტო არჩევნები ბოლო არჩევნებია რომელიც წარდება საყოველთაო პირდაპირ არჩევნების ზით. ამის შემდეგ ხალხი არ აიჩევს პრეზიდენტს, ხო? და ისე გამოვიდა, რომ ხალხს არჩევანის უფლება წაართვა ფაქტიურად ქართულმა უცნებამ, თურმე არსებითი ყოფილა ხალხისთვის საპრეზიდენტო არჩევნები ამოვაჩინეთ, ხო? ის რომ ბიძინაიშვილი ცდილობდა რომ ხალხი არჩევნების პროცესი ქვეყნის მართვის პროცესიდან ჩამოეშორებინა, ამან კრახი განიცადა რეალურად და ეს დააფიქსირა იმ საპროტესტო ხმა, რომელიც დაფიქსირდა. ის რომ თქვათ ხელისუფლებამ ბევრი ხმა დააგროვა და ჩვენ გვაქვს უმრავლესობა და დანარჩენ უმცირესობას ინტერესები არ უნდა გავითვალისწინოთ ეს არის არასწორი ლოგიკა იმიტომ რომ ყველა აზიურ ქვეყანაში რაც გავყვებით თქვათ რუკას მე კონსტიტუციონალისტი ვარ კარგად ვიცი ყველა ქვეყანაში უმრავლესობით იგებენ ხელისუფლებები და ფაქტიურად არ არსებობს პრეცედენტი არჩევნების ზის ხელისუფლების შეცვლით ამ სახელმწიფოებში ის რომ თქვენ ბევრი ხმა მიიღეთ სულაც არ არის არგუმენტი იმის რომ ყველაფერი კარგად და სამართლიანად ჩატარდა ამას ვლაპარაკობთ ჩვენ თუ არ ვაღიარებთ არჩევნები ამის ლეგიტიმარულ საფუძვლად არსებობს კონკრეტული დარღვევები და ამას უნდა გაეცეს პასუხი მათ შორის სამართლებრივი მე მესმის აბსოლუტურად მესმის რაზე თქვენ საუბრობთ მე ზუსტად ეს ვილაპარაკე რომ პოლიტიკური კულტურისთვის აუცილებელია რომ დამარცხებულმა კანდიდატმა გამარჯვება მიულოცოს მის კონკურენტს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთი წამი თუ შეიძლება თუ არ დამარცხით ვერ გაიგებთ რაზე საუბრობ და ჩემი საუბრის დასაწყისში სწორედ ეს აღნიშნე რომ ერთმანეთს არ ვუსმენთ და ვერ ვიგებთ მე რაზე რეკამატებით ერთმანეთს და დამშვიდით თუ შეიძლება დავამთავრებ წინადადებას და მიხვდებით რაზეც ვლაპარაკობ აქ საუბარია იმაზე რომ თქვენს გუნდს ამ შემთხვევაში ყველა ერთად ხართ ხო ნაციონალური მოძრაობის სახელი კი ეწერა ბიულეტენში მაგრამ ყველა ერთად იგულისხმებით ხო თქვენს გუნდს და იმათაც ვინც არ იყო იმ ეგრეთ წოდებულ გაერთიანებულ ოპოზიციაში უკაცრავად ამ ეგრეთ წოდებულისთვის მაგრამ სხვანაირად არ შემიძლია ახლა ერთად მოგიაზროთ სამკაციანი პარტია და 300,000 კაციანი პარტია ნაციონალურ მოძრაობას და სხვა პარტიებს გულისხმობ მე მგონი თქვენს კარგად ხვდებით რაზე ვლაპარაკობ ხო ამ შემთხვევაში თქვენ ხელისუფლებისგან ითხოვთ რომ დამიჯექი და თანასწორად დამელაპარაკე მაგრამ ამავდროულად ხელისუფლებისგან მხარდაჭერილ და ხალხის მიერ არჩეულ პრეზიდენტს
უსულო საგანს უწოდებთ. უკაცრავად, მაგრამ თქვენ თუ შეურაცხყოფა უნდა მიაყენოთ ხელისუფლებას მე ვეღარ მოვთხოვ რომ თქვენს მიმართ გონიერება გამოიჩინოს. მიმიხვდით ხო რაზეც ვამბობ, რაზეც ვლაპარაკობ. შეურაცხყოფა არ შეიძლება. სხვათა შორის ბატონო პაატა, თქვენ გონიერი ადამიანი ბრძანდებით, მომისმინეთ ერთ წამით, შეგიძლიათ შეამოწმოთ, გადაამოწმოთ, გაზეთები არსებობს, ბიბლიოთეკაში არის ეს გაზეთები, შეგიძლიათ გადაახვიოთ სატელევიზიო ეთერები ნახოთ. არაერთხელ მოვისმინეთ ტელეეთერით ქალბატონის სალომე ზურაბიშვილის მიმართ. ცილის წამება და შეურაცხყოფა. თქვენ ვერ დამისახელებთ, ვერც ერთი წამი თუ შეიძლება. მე ძალიან ყველა ქვეყანაშია, მე მესმის რომ დემონიზება ხდება კანდიდატების, მაგრამ ამ რიტორიკაში ორხმაში ხوار ვილაპარაკებთ მაგას. მე თვითონ ძალიან კრიტიკულად ვიყავი განწყობილი ნაციონალური მოძრაობის მიმართ, რომ ეს კრიტიკა მაქვს, მე მგონი ეს სიახლე არავისთვის აღარ არის. გრიგოლ ვაშაძე საერთოდ არ ვახსენებდი და არც მიმიქცევია პრეზიდენტობის კანდიდატი არ გახდა. გრიგოლ ვაშაძის მიმართაც ძალიან კრიტიკული ვიყავი, მაგრამ მე როგორც ჟურნალისტი ვაძლევდი თავს ამის უფლებას. თქვენ ვერ მაჩვენებთ ვერც ერთ ინტერვიუს, ვერც ერთ კომენტარს, სადაც შეურაცხყოფის საპასუხოდ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ვინმე შეურაცხყოფას აყენებდა. აი ეს არის პრეზიდენტობის კანდიდატის კულტურა. სწორედ ამას თქვენ გინდათ რომ ხელისუფლება დაჯდეს თქვენთან ერთად, ჯერ ერთი მხოლოდ გაერთიანებული ოპოზიცია არ ახართ ოპოზიცია და ის ადამიანებიც არიან ოპოზიცია, ვინც არ არიან, არ იზიარებენ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის სულისკვეთებას რევანშისტულად ხელისუფლებაში დაბრუნების თაობაზე, ისინიც უნდა დასხდნენ ამ მოლაპარაკებებზე საარჩევნო ადმინისტრირებასთან ერთად და მეორე საკითხი. თუ თქვენ ეს სურთ, მაშინ თქვენ უნდა ჩამოყალიბდეთ რა ენით ესაუბრებით ხელისუფლებას და თუ შეიძლება შევთანხმდეთ ბატონო ბონდო თქვენ შეურაცხყოფას აკეთებთ მე მესმის პრეზიდენტობის კანდიდატ გრიგოლ ვაშაძისგან მესმის გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერებისგან წარმომადგენლებისგან და იქ შევთანხმდეთ აქციებზე მესმის ეს განცხადებები კარტოფილი და მოსკოვი ადამიანები იცით რა არის ამით ხალხს აკეთებთ შეურაცხყოფას თქვენ ვერ ხვდებით თქვენ თუ ხალხს გიჭერთ 800 ადამიანები ყველას ერთად ამას სალომე ზურაბიშვილის ხარი დაუჭირა 1,150,000 ადამიანს. თუ თქვენ 1,150,000 ადამიანს არტობილსა და ხალხს უწოდებთ, მაშინ ძალიან გაუჭირდება ქართულ ოცნებას. დაარტყოს თავისი ამონტირებელი, რომ აუცილებელია მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომა ოპოზიციასთან საარჩევნო ადმინისტრაციის გამოსწორებასთან დაკავშირებით, საარჩევნო გამოსწორებასთან დაკავშირებით. ამიტომ ვის და თქვენ აგესწავლებათ რა საჭიროა ჟურნალისტების რომ დააბალანსოს. უკაცრავად რომ ხმამაღლა ვლაპარაკობ, მაგრამ ძალიან გასაგებია ყველაფერი. ჩვენი ხომ გესმით, ბონდო. არ გადაფარე, ყველამ ბასებს დაუწიოთ, შეურაცხყოფებზე უარი ვთქვათ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მართლაც ვიფიქროთ იმაზე, როგორ გაუმჯობესდეს საარჩევნო იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობამ გააკეთოს არჩევანი და ვიღაცა მე შეურაცხყოფა არ მიაყენოს და არც არ უწოდოს იმ ადამიანს. ძალიან კარგი, მე კარგად ვიცნობ თქვათ არჩევნების თქვათ როგორ ტარდება თქვათ სოფლიო ქვეყნებში და მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებშიც საპრეზიდენტო არჩევნები ურთიერთდემონიზების ფონზე მიდიოდა, მაგრამ ამ რეჟიმში არჩევიან არჩევნების შემდეგ, ხო? მეც იგივეს ვამბობ, ეხლა ჩვენ უნდა გადავდგათ ერთმანეთისკენ, რა თქმა უნდა, ნაბიჯი და ჩვენ უნდა ვიცოთ შევთანხმდეთ იმაზე, რომ ერთმანეთის გარეშე ეს ქვეყანა ვერ აშენდება 800,000-იც მნიშვნელოვანია, 1,100,000-იც მნიშვნელოვანია და ის 5 ადამიანი, რომელიც განსხვავებულად ფიქრობს. ამაზე ყველა შეთანხმებული ვართ. საქმე რაშია, რომ აი ჰიპოთეტური საფრთხეებით ისედაც მძიმე სოციალურ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს, აი რაღაც ფსიქოლოგიურად მოუაქცევთ რაღაც ნეხის ქვეშ, რომ აი ვიღაცები მოვლენ და რაღაცა მოხდება. აი რამდენი ხანი უნდა ვილაპარაკოთ ამაზე, ეს უნდა დავასრულოთ და გადავდგათ ნაბიჯი წინ უნდა გადავდგათ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ თავიდან ქართულ ოცნება იძახდა რომ ნაციონალური მოძრაობა გააქრო რადარიდან, ნაციონალური მოძრაობა გააქრა ყველაფრიდან და უწევ ნახეთ რომ როცა დადგა ხელისუფლების დაკარგვის საფრთხე, ეს შიშები ძველი წამოწიეს ისევე 2012 წლის და რაღაც არარსებული საფრთხეებით დაიწყო ხალხის შეშინება. ეს არის უკაცრავად შეიცვალა ვინ არის ნაციონალური მოძრაობა რომელიც ლევან ხამეიშვილია ძალიან მნიშვნელოვანია და მეცები გამოსვლის დროს ვინ არის პრობლემა კარგია რომ დამავიწყდა პრინციპში სულ ყველანი თუ დავივიწყებთ იმ ადამიანს ეს იქნება ძალიან კარგი საქართველოში დემოკრატიული პროცესების განვითარებისთვის და მუდმივად კონტრდემოკრატიაში არ დაგვაბრუნდეს ის აპატრიდი ადამიანი რომელიც საქართველოს მოქალაქე არ არის არ არა მომისმინეთ ერთი წამით რა მომისმინეთ თქვენი პარტიის თავმჯდომარე არ არის ის მაგრამ ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობის მმართველია ის ადამიანი გამოდის სატელევიზიო ეთერებში და თუ რაიმე სიტყვა არსებობს
აი დილს სიტყვაობის გარდა შეურაცხყოფელი თუ რაიმე სიტყვა არსებობს, ყველაფერი აქვს გამოყენებული პრეზიდენტობის კანდიდატ სააკაშვილის გულისხმობ. თუ სააკაშვილის ამ რიტორიკას, თუ სააკაშვილის ამ მოწოდებებს, თუ სააკაშვილის ამ ტერმინებს არ ეთანხმებით, გააკეთეთ ერთი დიდი საჯარო განცხადება. ის კი არა რომ გრიგოლ ვაშაძე რო ამბობს, ჩემი განცხადებაა, სხვისი განცხადებაა და სააკაშვილის მრევლი უკაცრავად ამ გამოთქმისთვის ტაჟის მიტრო იყავებს ფილარმონიის დარბაზში და მე აღმოჩნდება ისე რომ 2 დეკემბრის აქციაზე ამდენი ფილარმონია ლიდერი დგას და ერთი ფილარმონია ხალხი. აი ეს არის უბედურება მე. ამის ძალიან ძნელია რომ მაშინ უარყავით ბატონო. არ გვინდა ეს ორმაგის სტანდარტი. მე დავიჯერებ რომ თქვენ სააკაშვილის იდეებს არ იზიარებთ, რომელიც ყველას დაჭერით და განადგურებით ემუქრებოდა. კარგით, მადლობა. არ დაემორჩილოს ჯარი, არ დაემორჩილოს პოზიცია. დიდი მადლობა, გასაგებია თქვენი მოსაზრებები, ჩვენ რეზიუმეებისკენ და წავიდეთ. ამგვარ მოწოდებებს ჩვენ რეზიუმეებისკენ და წავიდეთ, ამიტომ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ალეკოს მინდა დაუბრუნდე და ბოლოსკენ მკითხო, რამდენად სჯერა მას, რომ სალომე ზურაბიშვილი შეძლებს იყოს დამოუკიდებელი პრეზიდენტი, რა საფუძველი არსებობს ამისთვის. დღეს გაირკვა, რომ ივანიშვილს მისთვის უთქვამს, რომ შეუძლია იყოს დამოუკიდებელი, რომ ის არ არის ანგარიშვალდებული არანაირად ხელისუფლებასთან მხარდაჭერის მიუხედავად. მე ვარ ღრმად დარწმუნებული და ეს ხო და არ ქივდება ეს ჩემი ნათქვამი, რომ სალომე ზურაბიშვილი ისეთებს და ატრიალებს, რომ ივანიშვილს მარგველაშვილი სანატრელი გაუხდება. ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული. ამაში დამარწმუნა წინა საარჩევნოდ სალომე ზურაბიშვილის ქცევამ. ის ძალიან გაბრაზებული იქნება, ეხლა დარწმუნებული ვარ ქართულ ოცნებაზე. ვინაიდან ის პირდაპირ დამალული ყავდათ გადაუჭარბებლად წინა საარჩევნო პერიოდში და ის ამაზე დაიბოღმებოდა, მე მჯერა ამის და არჩენს აგერ ნახავთ, რომ კიდევ ერთხელ მჯერა, რომ მარგველაშვილი ერთხელ აჯანყდა და იმის შემდეგ პრინციპში რეალური პრობლემა არავის არ შეუქმნია ხელისუფლებისთვის და სალომე ზურაბიშვილი ძალიან პრობლემური იქნება ქართული ოცნებისთვის და რა თვალსაზრისით, სიჯიუტის თვალსაზრისით თუ საქმიანი თვალსაზრისით, რა ტიპის პრეზიდენტს ელით ქვეყანაში მომავალ 6 წლის განმავლობაში? ძალიან ცუდ პრეზიდენტს. მე ვარ დარწმუნებული, რომ ის თავის საპრეზიდენტო ვადას ვერ დაასრულებს მისი განცხადებებიდან, მისი დამოკიდებულებიდან, ჟურნალისტებთან მისი დამოკიდებულებიდან დაწყებული, მისი პოლიტიკური განცხადებებით დასრულებული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ალბათ დღის წესრიგში დადგება თუ მანამდე არა რომ ეს ადამიანი აღარ იყო საქართველოს პრეზიდენტი. თვითონ ოცნება დასვამს სამსაგეთს, ასეთ თვითონ ოცნებას ექნება ამის სურვილი რომ ის შეიცვალოს, ასეთი მოლოდინი გააქვთ? ძალიან ბევრ თავსატეხს გაუჩენს. რა, როდესაც ვლაპარაკობთ ქართულ ოცნებაზე, ყველასთან ბოდიში მომითხოვია, მაგრამ სინამდვილეში ვლაპარაკობთ ბიძინა ივანიშვილზე, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც არც სახელმწიფო ინსტიტუტები წყვეტენ არაფერს, არც ერთი სახელმწიფო ინსტიტუტი არ წყვეტს არაფერს და არც მართველი პარტია არ წყვეტს არაფერს. არის ერთი ადამიანი, ბიძინა ივანიშვილი, რომლის გემოვნების მიხედვით წდება ახირებების მიხედვით წდება ყველაფერი ამ ქვეყანაში. სამწუხარო და ეს რეალობა არ შეეძლება. სალომე ზურაბიშვილი დიდი თავსატეხი იქნება ქართული ოცნებისთვისაც, პირადად ბიძინა ივანიშვილისთვისაც და ამ ქვეყნისთვისაც. ამაში ვარ სამწუხარო და დარწმუნებული, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, სალომე ზურაბიშვილი, ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება და მიხეილ სააკაშვილი არ არის მხოლოდ საქართველოს, ისინიც არიან საქართველოს, კი ბატონო, მაგრამ სხვა ხალხი ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, ვისაც გვიყვარს ეს ქვეყანა და ვისაც არ გვინდა რომ ესე დღეში იყოს დაბეჭავებული და გასაცოდავებული და არ გვინდა რომ აბუჩად გვიგდებდნენ ჩვეულებრივ ადამიანებს და რაღაც სულ სხვა რაღაცებზე გვალაპარაკებდნენ, როცა რეალური პრობლემები აქვს ხალხს. განათლების სისტემა არის თავიდან ბოლომდე შეცვლილი, ეკონომიკა არა გვაქვს საერთოდ. რა გვაქვს საერთოდ, ქალაქი როგორ ვითარდება, წვიმაა ეხა და ვიცი რომ თაწმინდაზე სახლში ხა ფეხით უნდა წავიდე, მირჩევნია გავილუმპო, ვიდრე იმას ქვია, რა ქვია, 3 საათი ვიყო საცობში ამუნხჩვალი, ტაქსში მჯდომი და სერიოზული და რეალური პრობლემები გვაქვს ჩვენ და ხალხი არის, რომელსაც ლუკამა პული ენატრება და დილაობით აბა გამოვიდნენ ერთ ხელისუფლების წარმომადგენლები და ნახო ნაგავში როგორ იქეკება ხალხი. თან პატივცემული ადამიანები, ყოფილი მასწავლებლები, ყოფილი ლექტორები, თალი ხელი თვალზე რო აქვთ აფარებული და ისე რო იქეკებიან ნაგავში და 2 და 3 დღის გამხმარ პურს რო ყიდულობენ მაღაზიებში, სპეციალურად მათთვის არის გადადებული ხოლმე ასეთი პური, რომ რაღაცა კაპიკებში მიყიდონ ამ გაჭირებულ ხალხს. და ჩვენ რეალურად ამ ადამიანების და ამ ქვეყნის პრობლემებზე უნდა ვფიქრობდეთ და მათ მოგვარებაზე უნდა ვფიქრობდეთ. მაგრამ რას უყურებთ? აბა რაღაცა ჭუჭყი, სიძულვილი, მოვალ, იმას ვიზამ, წაგართმევ ერთ კვირაში ფულს, არა მე შენ არ მოგიშვებ.
შემზე უარესი ხარ და საიზღარი ხარ, ეს ხო უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ ერთხელ ვიბადებით ესო ხერი ამ ქვეყანაში და ჩემი მშობლების თაობა არის კბილთაღჭენოში და გაჭირვებაში, ხო? ისე დაბერდნენ ჩემი მშობლები, რომ რაღაც არ გაუღიმია წესიერად. იმიტომ რომ სულ ფიქრობდნენ, რომ აბა რაღაცა მეორადი ტანსაცმელი მაინც ქონოდა და რაღაცა პური და რაღაცა ხახვი და კარტოფილი მაინც ყოფილიყო სახში. ვაჭარბებ რამეს? და ახლა ასე ვარ მეც და ასეას ყველა დანარჩენი მშობელი ბავშვებს საჭმელი არ მოაკლდა და ამაზე ვარ და იმის მაგივრად რომ ჩვენი დაქირავებული ადამიანები პარლამენტში და მთავრობაში ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის რომ ეს ხალხი გამჭირვებიდან გამოიყვანონ და ნებისმიერი დარგი და სფერო წაიყვანონ წინ. ამის მაგივრად ხედავთ რომ ხელისუფლება არის არხეინად სულ ყოველ წლიდან წლამდე იძახიან რომ კამრებს შემოუჭერთ, შემოუჭერთ და რა ეთყობა მათ კამრების შემოჭერილს. და არიან არხეინად და იშენებენ რაღაცა სასახლეებს და ხალხი არის გაჭირვებაში და ეს რეალობა უნდა შევცვალოთ. მე მაგალითად თავს არ დავზოგავ, არც თავი დავიზოგია მანამდე. მე პოლიტიკაში არ ვიყავი იმისთვის რომ ფული მეკეთებინა. ღმერთი რჯული ვინც მე მიცნობს ყველამ კარგად იცის. და არ დავზოგავ თავს რომ ეს ქვეყანა წინ წავიდეს და შეიქმნას ალტერნატივები ამ ქვეყანაში. რომ არ იყოს ეს ორი ძალა ერთმანეთზე ესე პირდაპირ მიბჯენილი და რომელიც სინამდვილეში ერთხელ მოყვებავენ ერთმანეთს. ეს ქვეყანა წინ უნდა წავიყვანოთ ყველამ, ვისაც გვიყვარს ეს ქვეყანა, ვისაც გვინდა აქ ცხოვრება ჩვენ შვილებთან ერთად. დიდი მადლობა. მინდა დავამშვიდობოდო, მადლობა უთხრა ბონდო მძინარაშვილს, ალეკო ელისაშვილს და შეჯამებისთვის დაუბრუნდე სტუდიაში ვატო შაქარიშვილთან და პაატა მანჯგალაძესთან. ვატო არის სკეპსისი, რომ სალომე ზურაბიშვილი ვერ გაძლებს 6 წელი, თქვენ ვერ გაუძლებთ მის ხასიათს, რომ ის ვერ იქნება დამოუკიდებელი პრეზიდენტი. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? მოდეში ვთხოვდა ჭორაობის დონეზე ნუ დავიყვანთ ამ საუბარს ახლა. რაც მოდიოდა ბოლო წუთების განმავლობაში, მე მოლოდინი მოხს რომ ახალი კონსტიტუციურ ფარგლებში, რომელიც ახალი პრეზიდენტის ინაგურაციის შემდეგ შევა ძალაში, გალატონ სალომე ზურაბიშვილს აქვს რეალური შესაძლებლობა იმისა, რომ იყოს ქვეყანაში პოლიტიკური სტაბილურობის გარანტი, იყოს ძალიან წარმატებული ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებით საერთაშორისო ასპარეზზე და მისი კონსტიტუციური უფლებების ეფექტური განმახორციელებელი. ეს რაც შეეხება საპრეზიდენტო კანდიდატს. მეორე, ეხა იმ რეალურ პრობლემებზე, რომელზეც ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ, არა მარტო ვსაუბრობთ, არამედ ვაკეთებთ და ვდგავთ კონკრეტულ ნაბიჯებს, ამ რეალურ პრობლემებს ზე მუშაობას ყველაზე მეტად ჭირდება მშვიდობა და სტაბილურობა. ეს არის ის ქვაკუთხედი, რომელზეც შეიძლება შემდგომ ვისაუბროთ, რომ რა აკეთდება სწორად, რა მიდგომა უფრო სწორი, სად რომელი ეკონომიკური რეფორმა თუ სხვა რეფორმა, როგორ შეიძლება განხორციელდეს, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ისევ გავაგზელებ ერთგვარ პათოს, რომ ერთად აი ეს ძალა, რომელიც ეხლა კონსოლიდირდა და წამოწიეს ისეთი ფიგურები, როგორიც არის ოქრუაშვილი, გუბასანიკიძე, ასე შემდეგ და ერთი სული აქვს ესე იგი გუშინ თქვენს ეთერში ინგა გრიგოლიასთან ეთერში, რომლებიც საუბრობდნენ, რომ ისინი მიიღებენ და შეიტანენ უდიდეს სულს იმაში, რომ ქვეყანაში დაბრუნდეს მიხეილ სააკაშვილი. კრიზისი არ არსებობს, პოლიტიკური კრიზისი არ არსებობს. ამ კრიზისს ხელოვნურად ვერ შექმნით. სააკაშვილის დაბრუნებაში მიიღებენ მონაწილეობას თუ ხელისუფლების გაშვებაში? არა, პირდაპირ ახსენის მათ, რომ მიიღებენ მონაწილეობას ამ კაცის ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი ნიშნულოვანი დამაზიანებელი პირის საფრთხის მატარებლის და რაც თავარია სასამართლოთი დადასტურებულ დამოუკიდებელი სასამართლოთი დადასტურებულ დამნაშავე ადამიანის ქვეყანაში დაბრუნებაზე. ეს იქით იყოს. მეორე, რაზეც მე ვსაუბრობ და მართლაც იმ რეალურ პრობლემებზე, რომელზეც დაკვეთაა პირდაპირ ყველას მისამართით, რომ გადავიდეთ რეალური საქმის კეთებაზე და მათ შორის არა მარტო ხელის შეშლაზე მივდივარ. ერთადერთი თქვენი ამოცანა ეგრეთ წოდებული ოპოზიციის იმ რაღაცა ჯგუფის, რომელიც კონსოლიდირდა ერთი მიზნის გარშემო, რომ ამ ქვეყანაში იყოს მუდმივად დაძაბულობა, ამ ქვეყანაში იყოს მუდმივად შეურაცხყოფა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ამის წყარო, თქვენ კიდევ ერთხელ გეუბნებათ, თქვენი პოლიტიკური ძალა, თქვენი ლიდერები და ასე შემდეგ და იყოს სულ მუდმივად ესე როგორ აკეთებ ხოლმე ჩემი მისამართით აკეთებ რომ მე ვარ წყარო იმის რომ დაძაბულობა იყოს ქვეყანაში ამას ერთი წუთი ჩვენ ხო გვაქვს ორი ტიპის პასუხისგებლობა ერთი არის პირადი პასუხისგებლობა და მეორე არის გუნდური პოლიტიკური გუნდის პასუხისგებლობა და ხარ ამ გუნდის პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელი რომელიც აპირებს იქნება დესტრუქცია არა დესტრუქცია არ ყოფილა არც ქართულ ხელისუფლებამ და ქართულმა საზოგადოებამ არ დაუშვათ ხო პასუხობთ ამაზე რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით ამის პრევენციაც მიტინგი არეულობა იგეგმება. ამის პრევენციაც მოხდა. ადამიანები პასუხისგებაში მიეცნენ. ამოღებულია სამხილები, ნიუტკიცებები, ეს სხვა სამართლებრივი საქმეა. როდესაც რომელ თემაზეა საუბარი?
რაზეა საუბარი და ამ ქვეყანაში დესტაბილიზაციის ყველაზე მეტი მიფტკიცება და მცდელობა ესე ვთქვათ ამის დამახასიათებელი არის თქვენი პოლიტიკური, თქვენი საჯარო განცხადებები, თქვენი პოლიტიკური ძალის ერთიანად დაგასახელებთ, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის ქუდის ქვეშ, თქვენი სტილი, თქვენი მმართველობის სტილი, თქვენი ოპოზიციაში ყოფნის სტილი, ეს არის ამ ქვეყნის სტაბილურობის, მშვიდობის გზიდან გადახვევა. თქვენი კერძო აზრი არა, აი ამას რომ ქართული ოცნების საარჩევნო სისტემა შესაძლებელი არ არის. ქართული ოცნების ხელისუფლება თვალს არ ხუჭავს გამოწვევებს და პრობლემებს და იმ გზავნილებზე, რომელიც არჩევნების ყველაზე დემოკრატიული და პირდაპირი მეთოდით ქართულმა ხალხმა გაუგზავნა ეს გზავნილი და ყოველდღიურად ხდება ამ გზავნილების მიღება ჩვენი მოსახლეობისგან ურთიერთობის და კომუნიკაციის მეშვეობით. ამაზე თვალს არ ხუჭავთ. ამას ვაღიარებთ. მეც ველოდები პირადად და საზოგადოება ევლდება კონკრეტულ რადიკალურ და დაჩქარებულ ცვლილებებს. ამას თქვენ ხელს უშლით. ამ პოლიტიკურ ძალას არ აქვს ერთი წუთი ხელისუფლებას უნდა ჯანსაღი ოპონირება, ხელისუფლებას უნდა მიცემა იმის საშუალების, რომ ნორმალურ, მშვიდობიან, სტაბილურ ფორმატში აკეთოს საქმე და რაც თავარი ხება ბატონი ალეკო საუბრობ, კი ძალიან მოკლედ ვიტყვი, ძალიან მოკლედ. დიდი ხანია მპირდებით, ამიტომ დავასრულოთ. 2016 წელს ქართული ოცნების ხელისუფლება საკონსტიტუციო უმრავლესობით იქნა არჩეული საქართველოს პარლამენტში. არის წარმოდგენილი, ყავს დაკომპლექტებული მთავრობა. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში ის ხაბეჭე საზოგადოებამ გამოუცხადა და ზეგვეტი აქ ვადამდე არჩევნებში საუბარი მიუხედავად თქვენი მცდელობებისა საახალწლო ახალი წელი მოდის და საახალწლო ხლაპუშკასავით უკაცრავად ტერმინისთვის ჩაგეფუშება. ეს ყველაფერი ქვეყანა გააგრძელებს სტაბილურ. ეხლა ედვარდ შეორნაძე გამახსენდა რატომაც პატარა მაშინ მე არ გადავდგეო, არ აგიდგეთ გვერდები და მე მალე მოუწია გადადგება. არ გვინდა ესეთი თქვათ შეშინება ხალხის. საზოგადოება გადაწყვეტს მიხეილ სააკაშვილი ჩვენ თუ სად ვიყოთ, როგორ ვიყოთ და მე მგონი 800,000 ადამიანის აზრით მნიშვნელოვანია თქვენთვის, ხო რა თქმა უნდა. 800,000 ადამიანის სახელი იქვე ყოველთვის დაასახელეთ მილიონ 200,000. მილიონ 100,000 და 200,000 ნაციონალური მოძრაობა იღებდა ყოველთვის ამ ხმას, მაგრამ თქვენთვის ის რეჟიმი არის სისხლიანი. რეზიუმე მინდა რომ თქვენ მოგცეთ შესაძლებლობა მოსვენილი მაქვს ვერჯერ. თქვით მოსვენილი. არ გვინდა. ასრულებულია თქვენი პოლიტიკური რეალობა და თუ შეიძლება კულტურაზე ლაპარაკობდით აი რინგზე ხო არ ვართ რინგზე აღარ გვაქვს დრო და შეიძლება მივცეთ ოპოზიციას საშუალება რომ გითხრათ რაც საქმეა კარგი მადლობა ეს მინიმუმ შეგვიძლია თქვენ მოკლედ ეს რასაც ვისმენთ როგორ გონიათ ამ არა უტიფრობა ხო? პირდაპირ. მაგის თმა მინდოდა და უბრალოდ ვიკავები თავს და ეს არის უტიფრობა რასაც აკეთებ ხა დაზეპირებული აქვს 10 პუნქტიანი მესეჯ ბოქსი ამ ადამიანებს გონიათ რომ სისხლი არა მის თუ შეიძლება მე მარტივად რომ დავიცვა ყველა რესპონდენტი როცა მას არავის შესაძლებლობას აზრს რა უფლებას არგებლობთ რომ მე რამე უფლება მომცეთ თქვენ რა უფლება გაგაჩნიათ ეხლა მე რამე უფლება ვსაუბრობ იმ ადამიანების სახელით მომისმენთ საუბრობ იმ ადამიანების სახელით მიგიყვანათ ბოლომდე და გაგესამართლებინათ ის რეჟიმი რეჟიმი გაგესამართლებინათ ეხლა როგორ არის შეიქმნა ქართულ ოცნებაში დიბატონო მომადგენელი საუბრობს რეჟიმი გაგესამართლებინათ მომისმენთ ერთ წამით ამ დაიმახსოვრეს დაიზეპირეს რაღაც 10 პუნქტიანი მესეჯ ბოქსი და ამ ადამიანებს გონიათ რომ ამაზე ისაუბრებენ არჩევნებიდან არჩევნებამდე და ამ დროს გამდიდრებიან კორუფციაში იქნებიან და ხალხი ამას ყველაფერს შეეგუება რამდენი ხანი უნდა შევაშინოთ ნაციონალურ მოძრაობით და მიხეილ სააკაშვილის ჰიპოთეზურ საფრთხეს. თქვენ გეშინიათ ეთქობა და ცდილობთ ეს შიში გადადოთ საზოგადოებას არ ეშინიათ. ნაციონალური მოძრაობა რატო არ გიჩნდება? ახალგაზრდა კაცი ხარ, ხო? მე გიცხვა, კითხვა შეიძლება რომ მოძრაობა ჩემთვის. არა, ხო საუბრო დიალოგში, ხო? პირველად შევხვდით და დიალოგი გავიგეთ. თქვენთვის არის საფრთხის წინაშე ყოველთვის ვიქნებით რომ გეშინიათ, გავიგე. გავიგე, მე გეშინიათ. მოგიგებთ არჩევნებს. გავიგე. ყველა ეთაში დაგაგებთ სახელს. არა, მოგიგებთ სახელს საქართველოზე თუ მიდგება შეგვიძლია ეხლა სახელის უზდელობაში ვერ შეგეჯიბრებით ხო ეს საზოგადოება არის მსოფლიოს მაგას ეხლა ნიკა გვანამიას პატრონი მიხეილ სააკაშვილის აპოლოგეტი რას ლაპარაკობ უზდელობაზე როგორ ლაპარაკობ მართა გეუბნები რას ნიკა გვანამიას გადავიდა ძალიან პერსონალური ნიკა გვანამია დაშოშია მარცხალაძე უარესი ხარ მარცხალაძე უარესი ხარ ძალიან სხვა წავედით ამიტომ მე მგონი საშუალება თქვენ სულ
არ შევდივარ უბრალოდ არ მოთავებინოს რა ყველაზე დიდი პრობლემა აი უამრავი ადამიანი გვიყურებს ახლა რა სანამ ხელისუფლებას ჩვენს მიერ დაქირავებულ ადამიანებს არ ექნება ანგარიშვალდებულება და პასუხისმგებლობა ხალხის წინაშე და იქნება დამოკიდებული ოლიგარქზე რომელსაც მიტაცებული აქვს ძალაუფლება ჩვენ არაფერი არ გვეშვალებთ ეს ადამიანები დაკავებული არიან ძალაუფლების შენარჩუნებით და ხალხი არავის არ არის პაატა მანჯგალაძეს ვატო შაქარიშვილის სტუმრებიც იყვნენ ჩვენთან სტუდიაში